მოგესალმებით ჩვენს ძვირფას მაყურებლებს. დღეს ყველას სამარჯობა. ძალიან საინტერესო სტუმრები, ზურა ბატონი ვახტანგი და დღეს გვინდა რომ ჩავატაროთ დებატები. გვაქვს უკვე წინასწარ შეგვდგენილი საკითხები. თითოეულ მხარეს გექნებათ 2-2 წუთი თქვენი პოლიტიკური პოზიციის დასაფიქსირებლად. შემდეგ უკვე თითო-თითო წუთი არგუმენტის და კონტრარგუმენტის სათქმელას ერთმანეთის მიერ გამოთქმულ არგუმენტებზე. Ну, просто нахватус მოსულს, რომ კითხები დავწესოთ ერთმანეთს თუ გექნებათ თქვა უნდა. თითო კითხვა და ხდება ეს ყოველთვის. კითხვა არის, ანუ საკითხი არის. საკითხი არის, ხო და შესაბამისად პოზიცია რომ დავაფიქსიროთ პირველი მაგის. ხო, სანამ მაგაზე გადავალთ, მინდა რომ გთხოვოთ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დალაიქოთ ვიდეო და დააკომენტაროთ თქვენი აზრი, რომ ჩვენს мотиваცია ქონდეს, რომ ზგავსი კონტენტი ვაკეთებთ. გამოგვიწერეთ. მოდი ახლა დავიწყოთ. აი, ვახო პირველი ერთ-ერთი საკითხი რომ აიღო, რომელიც გამარჯობათ ხო, მადლობა რომ გვიწვიეთ და მოკლედ წარმატებას გვიშვიეთ. თუმცა დავიკითხოთ. აი, პირველი საკითხი გვაქვს ესეთი, სახელმწიფო უნდა ასუფსირებდეს სოფლის მეურნეობის განვითარებას. მე ვიცი რომ თქვენ განსხვავებულ პოზიციებს გექნებათ ამ საკითხზე. ზოგადად, ანუ გადავიწყო? კი ბატონო. დაიწყეთ და 2 წუთი გექნებათ ახლა. კი ბატონო. სახელმწიფო ზოგადად ანუ ჩვენი წარმოდგენით მხოლოდ იმას უნდა აკეთებდეს, რაც ადამიანებს არ შეუძლიათ რომ თვითონ გააკეთონ დამოუკიდებლად და ანუ როდესაც ძალისხმევის გაერთიანება გვჭირდება. აქედან გამომდინარე ეს სოფლის მეურნეობასაც ეხება და ზოგადად ნებისმიერ ეკონომიკურ საქმიანობას ეხება. ყველა ეკონომიკური საქმიანობა საბოლოო ჯამში ადამიანამდე დადის. ჩვენ თუ გჯერა რომ ადამიანი არის ადამიანები ვართ ზოგადად თანასწორები, შესაბამისად არავინ არ უნდა იყოს არც პრივილეგირებული და არც დისკრიმინირებული მდგომარეობაში. აქედან გამომდინარე ნებისმიერი სუბსიდია ნიშნავს იმას, რომ ვიღაც დავსაჯეთ და ვიღაცას მივეცით დაუმსახურებლად. და შესაბამისად თუ ამას აკეთებს სახელმწიფო, ის შედის ფაქტობრივად ღმერთის ფუნქციებში, ის იწყებს ისეთი გადაწყვეტილების მიღებას, რომლის გადაწყვეტილების მიღების უფლება ადამიანს არ აქვს ზოგადად. ეს არის ბოროტება. და სინამდვილეში ნებისმიერი სუბსიდია ამ თვალსაზრისით თუ შეხედავ, არის ბოროტება და ამიტომ ვეწინააღმდეგებით როგორც ბოროტებას და ბოროტებას ყოველთვის ცუდი შედეგი მოაქვს. შესაბამისად ყველანაირი სუბსიდირება საბოლოო ჯამში გაერთიანებით მოაქვს ცუდი შედეგი. ამიტომ არც სოფლის მეურნეობის და არც სხვა ეკონომიკის სექტორის სუბსიდირებას გირჩი არ ეხრო. ბატონო, გასაგები არის რა სრულიად ზურა. შემიძლია დავიწყოთ. კი, კითხვა შემდეგ. სწორი განცხადება იყო იმაში, რომ სუბსიდია არის რაღაცაზე მიხმარება, რასაც თვითონ განვითარება ბოლომდე არ შეუძლია, ანუ არის ერთგვარი ყავარჯელი. და ჩვენ ვთვლით, რომ არის მომენტები, როცა ესეთი ყავარჯენი სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს. მაგალითად, როდესაც ისრაელის სახელმწიფომ აღმოაჩინა, რომ უდაბნოში, როცა აშენებდნენ თავის სახელმწიფო ებრიობას, მათ ჭირდებოდათ სასურსათო ავტონომიურობა, დაიწყეს სუბსიდირება და უდაბნოში მოახერხეს სოფლის მეურნეობის ინდუსტრიის აშენება. ეს მოხდა სუბსიდირებით. ცალკე ესე რომ დალოდებოდე, რომ აი თავისით როდის აყვავდება აქ ბაღები უდაბნოში, ვერ მოხერხდებოდა. ანუ ყველა სახელმწიფოს ესა თუ ის ამოცანა უდგას, რომელიც მისთვის მეტნაკლებად უნიკალურია, ანუ არის რაღაცა დარგი, რომელიც თავისით ვერ ვითარდება, არადა გჭირდება სახელმწიფოს უსაფრთხოებისთვის, სახელმწიფოს ინტერესებისთვის და აქედან გამომდინარე არის დარგები სოფლის მეურნეობაში, მათ შორის, რომლის სუბსიდირება არის სახელმწიფო ინტერესი. და იმ განცხადებაზე, რომ აი აპრიორი ბოროტება, როცა სახელმწიფო ადგენს, რომ აი ამისგან ავიღოთ და ამას მივცეთ, საერთოდ სახელმწიფოს ფუნქცია არის ეგ, ანუ ჩვენ იმიტომ გვაქვს სახელმწიფო, რომ აიღოს რესურსები, მოკრიბოს ყველასგან და ჩვენი ერთობის სახელმწიფო ინტერესების გულისთვის გადაანაწილოს და არაზროს ეგ გადაანაწილება არ ხდება თანაბრად. ყოველთვის რაღაცა სტრატეგიულ მიმართულებას ირჩევ. და მთავარი არგუმენტია, რომ ასე აკეთებს ყველა. ანუ ეს არის საერთო პრაქტიკა, რომელსაც მეტად ან ნაკლებად ყველა იყენებს. და ერთადერთი, რაც შეიძლება რეალურად ვიდაოთ, ჩვენ თუ რაღაც უტოპიაში არ ვცხოვრობთ, მეტად არის რაღაცის მიხმარება საჭირო თუ ნაკლებად და ეს დარგი გვჭირდება მეტად თუ არა. მაგას შეგვიძლია ვიდეოთ, მაგრამ როგორც ინსტრუმენტი სუბსიდია ყველას აქვს. სხვიდან მოვსვნათ ახლა არგუმენტს, რომ რა შედეგები მოხდა, რატო არის ცუდი. აი ეს რომ და რა თქვა სიტუაცია მაგალითად ანუ მაგალითები ერთი რაც უნდა ბევრი იყოს ეს მაგალითად ამ შეხედულებაში სწორი იგივე ისრაელის მაგალითი ხო
ისრაელი დაფუძნებული იყო აი დიდ ხანის ძლიერ სოციალისტური ქვეყანა აეშენებია და არ გამოდიოდა კარგად მაინდამაინც რა. სანამ სინამდვილეში ისრაელის და მაგათ არსებული ქვეყნები ცნობილი ფაქტია რომ რაღაც თავდება რამდენი ქვეყნის არსებული რომელიც არ სუბსიდირებს მაგალითად სოციალურ ეკონომიკას და ამ ქვეყნის ახალი ზელანდია ეს ყველა არგენტინა და გასტრომები არსებობს რომ ეს რომელიც არასუბსიდირებს და ამ ქვეყნებში სოციალური ჩვეულებრივი ეკონომიკის დარგია რა ისეთივე დაახლოებით მოგებიანობით ასე შემდეგ ასე შემდეგ რა ხოდა შესაძლებლად იმის თქმა რაც ახლა ჩემო იყოს მოყოლეთ თქვა რომ სახელმწიფოს ფუნქციების გააკეთოს რომ მაგაში არის ჩვენი რადიკალური განსხვავება ჩვენ არ თვითონ სახელმწიფოს ესეთი რამე უნდა გააკეთოს ამიტომაც ვარ ჩვენ განსხვავებული და უარყოფით შედეგები რა აი უარყოფით შედეგები რა კონკრეტულად წარმატების და წარმატების დაჟა და წარუმატებლობის წახალისება რუსელობა ეს როდისმე იყოს რაიმე სასარგებლოს მონტაჟი გასაგებია რომ იდენ კარგი შეიძლება გააკეთო გვერდზე რომ შენ აი სხვა რაღაც გაკეთებულებით რაღაცნაირად მიჩხვალ ის რომ ისრაელი მაგარი ქვეყანაა სინამდვილეში ან ბევრი სწორი ნაბიჯ თავისუფალი ეკონომიკა რა ქვია იქ რაღაც ადამიანის უფლებების და წვენაზე რაღაცა წარმოდგენა ადამიანებს და შესაძლოა ძალიან განსხვავდება იმ რეგიონში სხვა ქვეყნებისგან მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა რაღაც ქვეყანა რომ მოგვეწონება გერმანია რომ მოგვეწონება უნდა ჩავთვალოთ რომ გერმანია იმიტომ აი კარგი რომ იქ არის ადამიანები განსაკუთრებით რაღაცა რეგულირებულები და ან რაღაცა ეგრესიები არსებობს. ანუ სხვა რაღაცები არსებობს. ისტორია და იმის ხარჯზე არიან განვითარებული. შეიძლება უბრალოდ. ეგ დაახლოებით როგორ არგუმენტია, იცი? როგორ დაფრინავენ ფილმები და ნუ რავი, ერთ შეხედოთ ფტები აქ, მეორე შეხედოთ ფტები ჯრა, ყველა ფტები აქ და არა ფრენა სხვანაირადაც შეიძლება, აი არ ხომ არ ნახე უყურებ სხვა ფილმებს ფტები აქ, თუ ვერ დაფრინავენ. ეგეთ შორის რაღაცა ესეთი სა ბეჭვი და ისიც ხო პლანირებ ჩამოდის, ამიტომ სხვანაირად ფტები ზიანში შეძლებ. არ ვიცი შეიძლება ვიღაცას უნიკალურად შეფროაში ფრენა ფტების გარეშე გამოდის. ან ასეებს ფტებითაც არ გამოდის ფრენა. ხო არ ვიღაცა ფტებითაც არ გამოდის კი, მაგრამ აპრიორი რო შევხედოთ ზუსტად იგივე ანალოგიით სოფლიოში ქვეყნების უმეტესობა ყველა სახელმწიფო იყენებს ეგეთ ინსტრუმენტს როგორც არის სუბსიდია. ეს არის საერთაშორისო ტრენდი. ჩვენ თუ ვამბობთ აი რაღაცა ინსტრუმენტი რომელსაც ყველა იყენებს ჩვენ ახლა გამოვიყენოთ, ეს როგორც წესი არის ხოლმე ან რელიგიური, ან რაღაცა ფილოსოფიური არის. ესეთი გამოდგომა ხარ ბოდიში? ყველა რომ გადახდესო კლდიდან ჩვენც უნდა დავყვეთო აი მაგას. ნუ თუ ყველა ხტება კლდიდან და ყვინ თავს რაღაცა და ამოაქმერი წრიდან როგორ მარჯანი, ესე იგი უნდა გადახდე და ამიტომ შეჭიდან რაღაცა ანუ მან დარი მარტივი რა. თქვენ უნდა დაამტკიცოთ სინამდვილეში რომ სუბსიდირება ცუდია, იმიტომ რომ რა ყველა იყენებს და არ ძალიან იშვიათი გამონაკლისები. მე ვეხუთო გამოცდილებას და თქვენ ეკლავი თქვენ შიგადან წმენას და ლიცენზიური თქვენ ფარეს. Okay. შეგიძლიათ კითხები დავუსვათ ერთმანეთს? კი, ამ თემაზე. ხო, მე გამ თუ გინდათ? არა, როგორი ძალიან ნათელი კაცო ეს რაღაც. თან არასწორი მაგასაც კომენტარს მომწონდა, თუ არასწორი ლიცენზიის პირდი და ლიცენზია მისყარება. ეკონომიკა ჩვენ თუ ხა ეკონომიკას სერიოზულად გავარჩევ, ჩვენ და ერთ თემა გავარჩევ და ჩვენ პოზიციები. ხო, პოზიციები. ეგრე თუ იგივე არსებობს ქვეყნებში, რომელიც ამ საწინააღმდეგოს ამტკიცებს, რომ არსებობს ქვეყნებში, რომელიც არანაირ სუბსიდიას არ ხდება და იქ ამ დარგში არის უკეთესია. არა, რა სუბსიდიებია? ხო, შეიძლება სუბსიდია. ხო, ანუ შეიძლება მაგას გეუბნები, რომ თუ კონკრეტულ შემთხვევაში არის ყველაფერს სხვა რა სუბსიდიებს, ანუ ყველა კიდა სუბსიდია ხო შეუძლებელი არის. ყველაფერს დასუბსიდირება ნიშნავს, რომ ყველა სამართლა წავალს უკვე ყველა სამართლა მიუჩნდება დიდი. ანუ ვიღაცის ხარჯზე უნდა მოხდეს და მე კონკრეტულ არგუმენტს ვთქვი, რომ რაღაც არის ბოროტება, რაღაც არ შეიძლება, არ შეიძლება და წახვა. მეორე ადამიანი ესე იგი შენს ხოშზე. ანუ აი ისინი ზახარო შენს ხოშზე მოსულა, შენს ხოშზე არ მოსულა. აგაზე ბოლო რეპლიკა და ბოლო რეპლიკა კონტრაქტუმეთ მაგის მარტივი არის, რომ ყველა შეიძლება სუბსიდირებას არ ასუბსიდირებს, მაგრამ თქვენ რა ქვეყნებს მოიყალიბებთ? უცხოურეთ ფორმ ეგენი არის სუბტროპიკულ სარტყელში, სადაც ისედაც რაღაცა ეს რო ჩაანდო ბიძაში თავის თაფოთის. ხო, ანუ მაგაც შეიძლება სოფლის მეურნეობა სუბსიდირება არჩინდება და აღმოჩენთ სხვა რაღაც სუბსიდირება შეიძლება რაც უნაბრობა დარემოშო. ანუ ყველა სუბსიდირებას იყენებს და მე რო ვამოქროი და არის ყველი ხრიდან იდეოლოგიური არ არის პრაქტიკული
აგიტო ვარ ხალხი, კაი, წამ ბოროტება. ხო, მაგალითად. და მაგალითად გავდიდარებ სოფლიო გამოსტილებას პერსეიკული. კაი, ზურა, მოდი შემდეგი თემა. შემდეგი ზურა მაიღოს, მოდი. აბა. მამაცი. ეს ძალიან ისეთი თემა, სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა გაუქმდეს. არის თანხმები ალბათ, ეს არის. დაიწყებს ზურა. სავალდებულო სამხედრო სამსახური არ უნდა გაუქმდეს. იქიდან გავამდინარე, რომ შეგვიძლია შეხვიდეთ, ჩართოთ ტელევიზორს და ნახოთ უკრაინის მდგომარეობა. ამ კონტექსში ითვალისწინებს ხო ქვეყნების დამოუკიდებლობას, როგორც არის. როცა შე თუ მან ადამიან თურქეთის და რუსეთის. მოდი აი მარტივად იყოთ რა. აგალითად ანუ ძი ირლანდიას ეხლა რო არ ხო საუნდებს სამსახურის უდეთ გასაგები. იმიტომ რომ ირლანდიას ბრიტანეთთან სამხედრო კონფლიქტი აღარ არის. შეერთო სწორ კავკასიაში და მათ 15 წელიწად შეხვდა აქ ხდება ო სტატისტიკა რა შენ უნდა კონდეს ომზე ორიენტირებული სამსახური ომზე არა უბრალოდ რაღაცა ტრადიციები დავიტოვეთ და შვეიცარიული სხვა შვეიცარიელებს ერთად ხო შეიძლებას შვეიცარიაშიც კი ვალდებულება შენ თუ საქართველოში ცხოვრობ შენ და გაიფანტიზმო რეალობა რომ მართლა ვიდეოები შეიძლება მოგიწვიოს და მართლა ვიდეოები როგორ წარმოებს აი პრაქტიკაში ხო ჩემი და თქვენი იდეები კი არ გამომყრებ პრაქტიკაში შეხედოთ უკრაინას პირველ ნახევარწელიწადში უკან ჯანდაბას შეიძლება პირველ 9-10 თვეში დაუმთავრდა მასიური გაგანი მოხალისეების რომელსაც კონტრაქტზე უმუდოდა მოიგრძელდებოდა და იწყეს ხალხის ძალის წაღვა და იმის მიუხედავად ჩვენ მოყოლები გასაკუთრებს რომ ეს არის სამართლიანი უსამართლო ქვეყანა რომ გადარჩეს ომი რო არის მოგიწევს სავალდებულოდ ხალხის წაყვანა ომში მაგიტო არის რომ ჯობია ომი არ მოხდეს იმიტომ რომ მაგ ტრაგიკულ შედეგებამდე მიდიხარ მაგრამ ომი თუ მოხდა თანამედროვე კონფლიქტში სადაც 100,000-ობით არის დანაკარგი შენ საკონტრაქტო ჯარის ფარზე ვერ გაჩნდება კარგი მოდი ახოს მოუსმინოთ რა უნდა გაუქმდეს ბატონო ხო, ხო. მე მგონი ეგ ძალიან იდეოლოგიურია, ზუსტად იმით და ადამიანს როგორ იყურება. ხო, ადამიანი შეიძლება ტანკიკი არ მომოს რაღაცა საერთო სიკეთისთვის, აი მე რო კარგად იყო შემიძლია რომ გავწირო. შეცილოთ კიდე რაღაცა ესეთი კალკულაციები ჩავატარო, რომ აკეთამდენი 1000 კაცი იქნება. ხო, და მე სინამდვილეში ვიძახი რომ ზუსტად თუნდაც უკრაინის მაგალითი, ჩემი არგუმენტია, იმიტომ რომ იქიდან გაიქცეთ 15 მილიონი კაცი. იმიტომ რომ ჯარში მიათრევენ და ადამიანს პატივს არცენ. და ზოგადად უკრაინის მდგომარეობაზე იმიტომაც არის პრობლემა, რომ ზოგადად ესეთი დამოკიდებულება აქვს თავისუფალი მოქალაქეების მიმართ. ეს ქვეყანა რომ მართლა ესეთი ყოფილიყო, სხვა აღირებულებებზე დაფუძნებული ყოფილიყო, მეორე მეტი ხარდაჭერაც ექნებოდა, მეორე მეტი ენთუზიაზმიც ექნებოდა, რაც თავიდან იყო. შესაძლოა წარჭდებოდა ძალით წაყვანა და სინამდვილეში იმიტომაც გაიჭირა ეს უმი, რომ მორალური მდგომარეობა უკრაინული საზოგადოების დიდად უკეთესი არ არის ვიდრე რუსული საზოგადოების. ჩვენასაც თავაზობენ ეს ჩვენ შემთხვევაში საერთოდ აი სასაციულოა. იმიტომ რომ ჩვენ თუ იმას სუბსიდიაზე მართლა ერთმანეთს უცხოლად ვერ ვაგებინებთ რაღაცას. როგორ შეიძლება ჩვენ საზოგადოებას ისეთი ერთნაირი რეგულირებები ჰქონდეს, რომ მაგალითად ერთმანეთისთვის სიცოცხლე გაიწიროთ და ამავე დროს ეს ძალადობის განაში გავაკეთოთ და ჩვენ თუ შევთანხმდებით მართლა რა არის ჩვენი საზოგადოებისთვის ღირებული, ანუ მაშინ გასაგები იქნება რა არის იმ აი რა არის ჩვენი სიცოცხლის საპირწონე ღირებულება, რომელიც ვზადოთ რომ ეს სიცოცხლე დავწყოთ. ისმის და ანუ ამ შემთხვევაში ბუნებრივია რომ ძალად წაყვანა უკვე კონტრპროდუქტიულია, შე თუ მასეთ არმიას აკეთებს, სადაც ადამიანები მარტო თავის რესურს ენერგიას დებენ და იმას საერთოდ არ უნდა გვერდზე ძალად წაყვანილი ადამიანი, რომელიც ვაფშე არ გონზე არ არის და საშიშია ზოგადად, რა. ხო და მე თვითონაც როცა ახლა რესურსებზე ვლაპარაკობ, შენაც მთელი ჩვენი თავარიას როგორ ვასწრებ, მაგრამ ნუ ჩვენ კონცე მინდა ხდებოდეს. აი, ზურა, რა უარყოფითი მხარე და რა დადებითი მხარე შეიძლება ქონდეს უბრალოდ შენ შემთხვევაში ჯარში ძალის წაყვანილ ადამიანს. ანუ რა პროდუქტი, რა პროდუქტი. ნუ აი, მოყოლება ხარ, არ მოეწონა უკრაინის მაგალითო. მეორე მაგალითი ისრაელი. ისრაელმაც მოახდინა ძალით თავის მოახდინა მობილიზაცია. ეხლა ღაზას სექტორი გადააუთავეს, ან თერმობით რა ადამიანებს პატრიცელებო ცოტა სწრალად არიმანთ, იმიტომ რომ ფაქტიურად ეთნიკური წვენდა ჩაატარს, ფაქტობაზე არ გადადგება, რადგან მაგათ გაიწვის ხალხი და ეხლა ლიბანში თუნდაც საკმაო არმია შევარდეს, ანუ მარტო უკრაინის შემთხვევაში კი არა, იმ ქვეყნების შემთხვევაშიც კი, რომელიც თქვენ მეტად მოცდილებად მოგწონდეთ, როცა მართლა დიდი ომი ხდება,
ეს არის უბრალოდ მოცებულობა. შეიძლება თქვენი გამოგწოდეთ, რა ვთქვა, სამყარო ასეთი არის. შეიძლება სამყარო როგორც მუშაობს თქვენ იდეალებს არ შეესაბამება. ზოგადად დადებით მხარეები რა. დადებით მხარეში არის რომ მეტი შანსი აქვს შეგვეყანას რომ არ განადგურდეს და ყველა არ მოკლეს. და რაც ღაზას სექტორში დაემართა ხალხს, რომ არ გადაავთო ყველაფერი და კაცი აღარ დარჩეს სოცხალი, მაგის ალბათობას ამცირებს, როცა ტოტალურად ყველას მობილიზება შეგვიძლია. რომ წარ შეგილია, მაშინ გაძლებ როგორც მეორე სოფიოს ყველაც საყალი გავთხვირა რომ გაძლო. ანუ შენ უნდა შეგეძლოს შენი სახელმწიფოს ტოტალური ომის რელსებზე გადაყვა. ვინც მაგას ახერხებს, აი მაგალითად ამერიკელებმა 10 წელი და მეტი იომეს ალბანეთში. რატო მოუწიათ ბოლოს როგორც გამოვიდა ესე გამოწვევა ტიპები თვითონ აუზე რო ეკიდებოდნენ და რა უდაბნოზეულო გამოყარეს. იმიტომ რომ მთელი ალბანური საზოგადოება ტოტალურობზე გადაერთო და ამერიკელებს რავი ხა თვეში რაღაც რამდენიმე ათეული მკვდარიც რო ჩამოვიდოდოთ, იმაზეც ვერიტარდა საზოგადოება და სტრესი ჰქონდა. არადა ხელა ტექნოლოგიური უპირატესობა იყო. ანუ ვისაც შეუძლია ტოტალური ომი, როგორც წესი ის იგებს. კი ბატონო. მოდი ახლა შენ მითხარი რა უარყოფითი მხარე აქვს ჯარში ძალის წაყვანილ ადამიანს, ანუ რატო არის ეს კონტრპროდუქტიული საზოგადოებისთვის? ეს იმ საზოგადოებისთვის არის დამახასიათებელი, რომელშიც მე თანაყოვარ რომ ვიცხოვრო. ანუ მე არ ვარ მას საზოგადოებას თანაყოვარ ვიცხოვრო, სადაც აი ეს ნორმა, აი ეს მორალურად მისაღებია, რომ ადამიანი ერთ მონობა ჩემთვის. აი ძულო თავი გაწეროს შენი შიმშიჯვისთვის. მითხოვეთ მაგალითად აი ისრაელის მაგალითად რომელიც ახლა იყო მოყვანილი და ეს სპეციფიკური მაგალითი აი სულად განსხვავებული სხვა შინაარსი გააჩნდა მეტი რომ აი ჩვენ პლანი რომ რაღაცას ნუ აი რაღაცა პლანი ერთი და იგივე რაღაცას რომ ფიქრობთ და ვაკეთებთ რა და უცბად რომ ვიღაცა განსხვავებული შემო განსხვავებულად მოიქცეს იმას ყურადღებას მიგვაქცევ აი ისრაელის მნიშვნელობა არა ფაქტობრივად ის იქნება სავალდებულო კანონში თუ არა, იმიტომ რომ ადამიანების უდიდესი ნაწილი ამას აკეთებს. მიგაჩნია თუ არა, რომ კონტრპროდუქტიული თავდაცვის უნარიანობისთვის ეს. კონტრპროდუქტიული გაჩნია სიტუაციას, ანუ მაგალითად ისრაელის მაგალითად ეს ნაკლებად კონტრპროდუქტიულია, მაგრამ საქართველოსთვის აი როგორი ბევრად მეტად, იმიტომ რომ ისრაელში იციან რა ღირებულებებისთვის იბზვიან, ანუ რა საზოგადოება, რა ერთიანი. ჩვენ მას საზოგადოება ფიზიკურად არ იცის. აქედან გავდით, ეს არის პრობლემა იმის, რომ აი ჩვენთან რომ ჯარისკაცები გამოკითხო 100-დან მაგალითად აწია 98 უბრალოდ წარმოგენა რა გარიგულების მოტანა შეუძლია ჯარში რომ მიყავდეს ეს და ისრაელში ზუსტად იციან იმიტომ რომ მთელი აცხობილი სისტემა ფინეთში იციან სამბელში იქ ამ სავალდებულო ჯარებს ძალიან ხშირად აქვს სხვადასხვა ფენების საზოგადოებაში ინტეგრაციის ფუნქცია აი მაგალითად იმას ფინეთში არის როგორც მე-12 კლასი ანუ შენ თომას არ დაახთორებ ფაქტობრივად რა ცხოვრებაში პრობლემები აქვს რა ხოდა წარმოიდგინეს, როდესაც შენ საზოგადოებაში ესეა ინტეგრირებული რაღაცა კონკრეტული, როგორ ვთქვა, რაღაცა კონკრეტული პრაქტიკა, რა? ანუ ადამიანები უკვე სხვა შინაარსაც ხედავენ ამაში, მაგრამ ფულს კი არ ხედავენ, ნიერები დაკვირდება, რომ ტოტალურობისთვის შეიძლება საერთოდებია, მაგრამ უკვე ესეთი ტრადიცია ჩამოყალიბდა. მოდი, ან კითხვა კომენტარი გავა. როგორ მოგისმინე, აგუსტა რო თუმე ზოგადად პროტოკოლი კი არ ყოფილა სავალდებულო ჯარი. там შეიძლება ჩვენ თან როგორიც არის ეგეთ არა რატო შეიძლება დაბანა მე ხვალე ვფუტი არა არა მე და თქვენ ხო ნორმალია ეს აღმოჩნდა რომ აი ფიგური ვარ ექნება დრო მე იმას კი რომ ქაფარი ვარიანტი ახლა მიარი ხო აბრიორი კარგი მე ვამბობ რომ ბევრად უკეთესი უნდა ქონდეს უნდა დავაკვირდოთ მაგრამ ზოგადად პრინციპი როგორც საუბრობთ სავალდებულო ჯარი აუცილებელია აგერ ოპონენტიც კი რაღაც მომენტში გადავიდა იმაზე რომ ის შეიძლება ვარიანტებს რაც არის აი გერგანოსო, წარმოიდგინე, ჩვენ როგორც მაგალითად საზოგადოება მისაკუთრებს და ყველა საკი არ არის დაერეს უნდა. ვთქვი, ამ ჩვენ დავაგროვებთ იმას, იმას ნებაყოფლობით, რომ ადამიანებს საკმაოდ რაოდენობას მოუნდება, რომ ნებაყოფლობით ისწავლოს რაღაცა თავდაცვა. ისმის, ასე შემთხვევაში თუ ადამიანებს უბრალოდ ისედაც ამას აკეთებს, მე რაღაც არის ჩასწეს, რა არის შემოვაყარე. მან ერთ დაზუსტებას შევიტან მაშინ რა. ჩვენ არ უნდა აღგაკეთო, ისმის, ამ ჩვენ ტოტალურად უნდა გვაიძულო გააკეთო. ფინანსს თავად ისრაელს კიდევ უფრო აკრეოტი. კარგი, ერთ დაზუსტებას შევიდა, მე ისრაელის შიგნით ამ ხელა სოციალური კონფლიქტი არის, მაგრამ მე ხო ჩვენი გასაოცრება შევიდან ესეთ იმას განხეთქილებას ახლა შუაში, რომ გასაგებია ფინეთში ფინური მოდელი, საქართველოს მოდელი, მაგრამ აი ჩვენი დღევანდელი საჭიროებებისთვის უფრო
როგორი მოდელი იქნება გამომდგარი. ეხლა დღეს რო ჩვენი თავდასხმიანობა გაძლიერდეს, ეს არის ალბათ უფრო შინაარსობრივი საკითხი, იმიტომ რომ მართლა რაღაც ომის ზღვარზე თითქოს დავდივართ. არა, არა, არაფრის რაკი არ აქვს, ამიტომ არანაირი ომი არ გვეგმქრება, იმიტომ რომ არ შეგვიძლია. აი მაგაშია თქვენ. დაუსნაური, ანუ ომი იმიტომ არ გვეგმქრება, რომ არ შეგვიძლია. კი, ეგრევე ან დავნებდებით, ან გავიქცევით, ან რამეს გავაკეთებთ, იმიტომ რომ სხვანაირად ახლა მაგალითად ჩოხო ვიცი როგორი თავდაცვის პარაბელო გინდა მშვიდობა ემზადე ომისთვის, ვიცი ზად არის ომისთვის, იმას ნაკლებად ემუქრება. მაგაშია კი შეთანხმებისაც ჩვენ თუ არ ვარ ზად. არა, თქვენი მткиცება რომ ტრაკი რო არ აგვაქვს ომის, მაგიტო არ გვემუქრება, მეკ პირიქით ატრაკი რო არ გვაქვს ომის, მაგიტო გვემუქრება ომი. კაი, მოდი ახლა შემდეგი საკითხზე გადავიდეთ უკვე. ოკეი. ო, აი ცოტა ისეთ საკითხია, რომ სტრატეგიული ობიექტები სახელმწიფო საკუთრებაში უნდა იყოს. აი ცოტა სტრატეგიული ობიექტების მნიშვნელობა ცოტა ჩვენთვის კი, ეს არის უკვე გაუგებარი რაღაც მომჭი რა, მაგრამ აი ზურას ვიცი რომ შეიძლება რაღაცა ობიექტები უარს. შეიძლება მოვყვანო, ხო, და ვიცი ზურა. ხო, დასწრება. ხო, კი ბატონო, დაიწყე თემა და შენ დაიწყე. არა, მოკლედ, ამაში მე ის კი არა მაქვს რომ ამას ვამტკიცე პირიქით. მინდა რომ აქეთ მოვისმინო არგუმენტები. მე არ მესმის რას ნიშნავს სტრატეგიული ობიექტი. ანუ რომლის პრივატიზაცია არ შეიძლება. და აი რა კრიტერიუმები არის სტრატეგიული ობიექტისთვის დამახასიათებელი? ვერავინ, ვერ აი რამდენი წელი ამაზე მიდის რაღაცა. და არ არსებობს. აი ზურა ეცდება ახლა რაღაც ისე გავიგე. ჩვენ პოზიციაა პრაფიოთ რომ ეს მოდეს მაყურებელს. გვომარებს იმაში რომ სინდისის გარდა როგორც ბენდუქიძე თავის დროზე ჩამოსვლის დღესვე თქვა, სინდისის გარდა ყველაფრის გაყიდვა შეიძლება. არ არსებობს სტრატეგიული ობიექტი. სტრატეგიული ობიექტი მარტო სინდისი შეიძლება იყოს. კრიტერიუმები მაინტერესებს სტრატეგიული ობიექტი. მაგალითს მოვიყვან და გასაგები იქნება. რა სტრატეგიული ობიექტები არის ობიექტები, რომელიც ქვეყნის ეგზისტენციალური საკითხი არის. ეგეთი ის არსებობს კომპონენტი რამეს აღინიშნოს. აი შე მოვიყვან რამდენიმე ქვეყანას. ეგვიპტისთვის და პანამისთვის. სუეცის არხი და პანამის არხი არის სტრატეგიული ობიექტი. მაგათი არსებობა წარმოადგენს მათი თლიანი შიდა პროდუქტის მნიშვნელოვან ნაწილს, ქვეყნის უსაფრთხოების მნიშვნელოვან ნაწილს და მაგალითად ეხა პანამას რო პანამის არხი არ ეკუთვნის, იმიტომ რომ ამერიკელები შევარდნენ და იარაღის ძალით ჩამოაგდეს ტიპი, რომელსაც მაგისი ნაციონალიზაცია უნდოდა, თან დიდი ხნის წინ არა. კარგად აჩვენებს რას ნიშნავს სტრატეგიული ობიექტი. სტრატეგიული ობიექტი შესაძლებელია წარმოადგენდეს მაგალითად ირანისთვის არმუზის სრუტე, რომელშიც კარგად გადის. კერძო რო იყოს რა პრობლემა? ის რა არის სტრატეგიული ობიექტი? ხო, რა დამისვით, შეიძლება რომ დავასრულო, ანუ არმუზის სრუტე მაგალითად ირანისთვის არის სტრატეგიული ობიექტი და არ შეიძლება რომ კერძოს ვიღაცა ტიპის იყოს, მანდ დაუშვათ პორტი, იმიტომ რომ თელი კონტროლი სოფლიო ნავთობის ტრანზიტის 20% მათ გადის და ეგ არის ირანის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. და საქართველოსთვისაც არის რაღაცა ეგეთი სივრცეები, რომელიც მაგალითად ჩვენ გვაქვს ერთი სარკინიგზო ხაზი საქართველოზე, რომელიც უზრუნველყოფს რომ ჩვენ გვაქვს სატრანზიტო ქვეყნის სტატუსი, ჩვენ გვაქვს ორი მეტნაკლებად ფუნქციონალური პორტი და ამ სტრატეგიულ მიმართულებებში მაგალითზეა, სხვებიც არის, მაგრამ ამაზე იგივე ხა ენგურჰესი რო გავასწრებთ, ხო? რომელიც ელექტროგენერაციის გარდა კიდევ უსაფრთხოების ობიექტიც არის. ყველა ეგეთ ობიექტზე სახელმწიფოს თანამონაწილეობა უნდა იყოს და ჩვენი აზრია, რომ 51%. შენ თუ კომპეტენცია არ ყოფნის, რომ მაგალითად ფოთის სპორტი კარგად ამუშაო, 59% მიეცი ვიღაცას, იმან ამუშავოს, მაგრამ შენ სახელმწიფოს იმიტომ გჭირდება საკვანძო პაკეტი, რომ შენ შეიძლება პოლიტიკურად დაგჭირდეს რაღაცა ინიციატივის დაბლოკვა, რაც ეკონომიკურად გასაგებია, რა მოგეწურა. ეხლა ხავარკვეთ რაღაცა ტიპის ობიექტები ყოფილა რა, ესე იგი პორტები. ხო, აი ესენი რატო არ უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრებაში? ჩოხო სტრატეგიული ობიექტის მახასიათებლებზე დავკითხე. ხო, აი მახასიათებლები გამო რაღაც მნიშვნელოვანია, მას მნიშვნელოვანი ბევრი რამე შეიძლება იყოს რა. ანუ მაგალითად სიტყვაზე აი პორტების წარმოიდგინე რომ არ ანუ შეიძლება პორტები აშენდეს ახალი. და შესაბამისად ეს პორტები რომელსაც დღეს სტრატეგიული გონი აღარ იყოს სტრატეგიული, იმიტომ რომ უფრო დიდი პორტები გვაქვს, უფრო რაღაცა სხვა. აი პირიქით გაკოტრდნენ ეს პორტები რა, იმიტომ რომ თქვა თანაკლია აშენდა. სიტყვაზე ვიძახ. ესე იგი ამათი მნიშვნელობა ნაკლები ყოფილა. იგივე მაგალითები, რომელსაც მაგალითად ქვეყნებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, ის სუეცის არხი იქნება თუ რაღაცა იქნება,
სინამდვილეში ის რას ნიშნავს? აი ქვეყნები არსებობს, რომელსაც აი ნავთობი აქვს რა და ამ ნავთობზე არიან ჩამოკიდებულები რა. და ნუ კორუფცია და ყველაფერი და მთელი არადემოკრატიულობა ამ ქვეყნების იმის მდგომარეობს, რომ ვიღაცამ უნდა მოიპაროს ეს ნავთობის ფული. დაახლოებით ესეა, როდესაც რაღაც განსაკუთრებული მსხვილი შემოსავალი ქვეყანას რაღაცისგან აქვს, ფაქტობრივად იმას ეჭიდება რა ყველაზე მეტად რა, ნუ ის საინტერესებს, იმიტომ რომ იქიდან ყველაზე მარტივია შემოსავალის მიღება, იმიტომ რომ ბევრი არხი ხო არ არის, ეხლა წარმოიდგინე რომ ბევრი არხი გავჭრათ. ეხლა იმ რა ქვია ქვეყნების მთავრობები ხო დაკარგავენ ამ შემოსავალს და აღარ იქნება სტრატეგიული ობიექტი, გესმის? ანუ სინამდვილეში სტრატეგიული მანამდეა, სანამ სხვას არ აკეთებინებ რაღაცას. აი სხვას რო გააკეთებინო და ბევრმა რო გააკეთოს, ეს სტრატეგიულობა გაქრება. და ჩვენ იმიტომ გვონია რომ რაღაცები სტრატეგიულია, იმიტომ რომ რაღაც ერთი ხაზი გვაქვს. აბარატო 10 ხაზი რო კონდეს რკინიგზის, მაშინ რომელი იქნებოდა სტრატეგიული? არც ერთი. ხო და მაგაშია საქმე, რომ ადამიანების თავისუფლების მიცემა რო არ გვინდა, ამას ვამართლებთ, იმიტომ რომ რაღაც არის სტრატეგიული. ამიტომ არ მოგცემ რა. აი ზურა, აი მაგალითად სტრატეგიული ობიექტებიც რომ არსებობდეს რა, აი კერძო საკუთრება რო იყოს, რა პრობლემა შეიქმნებოდა შენი აზრით? მე ხო ვთქვი უკვე არსებობს თანამესაკუთრეობა, როცა აქციების ნაწილი შეიძლება კერძო ინვესტორს ჰქონდეს იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა კომპეტენციები არ ყოფნიდეს სახელმწიფოს. თუმცა უმეტესობა სახელმწიფოს უნდა ქონდეს. სტრატეგიული ობიექტის არსი გავიგენ ვერ გაიგეთ, იმიტომ რომ მე რაც ჩამოთვალე ხალ პანამისთვის, პანამის არხი რატო არის სტრატეგიული ობიექტი, ეგ თუ გასაგები არ არის, ну, რა ვქნა, ეს ეგ გასაგები არ არის. ეგ არის ეგზისტენციალური ყოფნა არ ყოფნის საკითხი. მაგალითად ქენ ხო გზების კერძო საკუთრებაში გადაცემასაც ემხრობით რა და ერთი გზა რო გააქვს მაგალითად რომლითაც ხდება შენი კავშირი მთელ ჩრდილოეთ კავკასიასთან, ანუ ლარსი. ეხა ეგ რო კერძო გახადო და მე იმ კერძო ინვესტორმა გადაწყვიტოს რა, რავი კაცო, მოდი ერთი 100 ჯერ გავზდი გასვლის გადასახადს, იმიტომ რომ ბუნებრივი მონოპოლისტი არის. და მაგაზე იმის პასუხი რომ მოდი ეხა მეორე ნახრეტი, ბუნებრივი მეორე ნახრეტი გავაკეთებ, რომ გადაფენა შეგვიძლია და კერძო ინვესტორს დაველოდოთ მეორე ნახრეტს როდის გააკეთებს კავკასიონში. ეხა ყველა ვინც რაციონალურად აზრობს ხვდება მერაზე გასაპარ. ასურად მანდიც არის 100 მათფას როგორ გადადე, თუცა გვაქვს ალტერნატივა გადაფრინდე ბოლბო ზღვით წახვალ, რავი 1000 რაღაც შეიძლება მოუარა ხო? ანუ შე რას მეუნები რომ ეხა სომხეთიდან რაღაცა დატვირთული ფურა რომ იდის იმას გასაგებია გაუძვიდება რა ვიცი ხოს ხებ კი იგი ანუ რა თქმა უნდა იმას აი კერძო საკუთრება იმას ნიშნავს რომ მაქსიმალური ფული უნდა გამოართვას რაც კი შეუძლია რომ გამოართვას ანუ ოპტიმალურად ის ფული რომელიც რაღაც რაოდენობაზე ნამრავლი მაქსიმალურ ფულს დადებს ხო ხო და შესაბამისად როდესაც ეს თავისუფალი საბაზრო იმის პირობებში გაირკვევა რამდენი არის გლარსზე გადასასვლელი აი იმასთან მიმართებაში მე აღმოჩნდება რომ ვიღაცამ უნდა მოიფიქროს ალტერნატიული გზის გაკეთებას აზრი აქვს თუ არა აქვს. ხვდები? ანუ ეს არის პრინციპი და იდეა და მაგაში ვეწინააღმდეგებით ერთად რომ იმათ არესნით მეორე მხარეს არესნის საკუთრების უფლების შინაარს. მე ხა გავიგე ეგეთი რაღაცა რომ თბილისის კანალიზაცია უნდა დავაკეთოთ კერძო და ადამიან ტუალეტში რო შევა, იქ უნდა სოჩიკი იყოს და თუ ესე კარტას არ ჩამოატარებს, არ უნდა მიეცეს საშუალება და ალტერნატიული კანალიზაცია გათხაროს ხომ და ბუნებრივ კონკურენციაში შევა მე ეს ორი კანალიზაციის სისტემა. მე მგონი კერძოა ეს. ბაზარი დაარეგულირებს. თუ აი მაგამდე მივიდა ეს ჯვპსია და კერძოა ისედაც. კერძო რო არის, ეგ არის ვიქარო, ეგ არის აი როწკინს ამას. მაგრამ ფაქტია ფუნქციონირებს ამის მამობილის სინდისის გარდა ყველაფერი ეკიდება მაგ ტიპის. ხო, მაგრამ ტუალეტის ეს არის სახელმწიფოზე. რა თქმა უნდა, სახელმწიფოზე უნდა იყოს. კარგი, ანუ საბაზისო საცხოვრებლად აუცილებელი სივრცის უზრუნველყოფის სერვისები. სახელმწიფო კონტროლქვეშა. აი ზურა, მოდი ახალ თემაზე შენ ჯერია. შენ წაიგეთ თუ გინდა შენ თვითონ თუ გაარკვევ ჩვენ აწერს ადამიანს აქვს უფლება შეიძინოს და მოიხმაროს ნებისმიერი ნარკოტიკი საბაგის თუ ჩემი და შენ ჯერია არა რა შეიძლება ესე იგი მოდი ხა მაღაზიე დავიწყე პირველი განცხადებით ადამიანს არ აქვს აბსოლუტური უფლებები არც ერთი რა კონკრეტული საკითხი ხო და კონკრეტული საკითხი რო გავიგოთ თქვენთვის მაგალითად ადამიანი თავის სხეულს თავის ნებას ფლობს აბსოლუტურად. მე ვამბობ, რომ ადამიანს აბსოლუტური უფლება არ აქვს არც ერთი. ნებისმიერი მისი უფლება, სიცოცხლის უფლება, გადაადგილების უფლება, სიტყვის თავისუფლება რაღაცა სიტუაციაში იზღუდება. ეგ არის სოციუმის ფუნქციონირების საბაზისო წესი. და აქედან გამომდინარე არის ისეთი თავისუფლებები, რომელსაც სოციუმი ზღუდავს
საერთო სიკეთის გამო შენ პირად თავისუფლებაში ჩარევის ეს გასაგებია სხვა კითხვებშიც გვაქვს იგივე გავცხადო კონკრეტულ ნარკოტიკებს რა დაუბნეს და ბაჩენ კამერას აუცილებლად მონა ესა ოკეი აი ნარკოტიკებზე გავგრძელებ ნარკოტიკებზე რახან ჩემი ხედვა არის რომ ყველა უფლება რაღაც დონეზე შეზღუდული არის ადამიანის ისეთი საქციელები მათ შორის პირადი გართობისა და ბჭყალებში დასვენების რომელიც სოციუმისთვის არის იმდენად ანტაგონისტური, რომ მაგას ზღუდავს. და ეგეთი არის ნარკოტიკების მოხმარება. რატო არის განსაკუთრებით ამაზე აქცენტი, ხო? იმიტომ რომ რა სისტრაფითაც და რა ინტენსიობითაც ხდება ამაზე მიჩვევა, რანაირ ანტისოციალურ ქცევასაც მე ეგ იწევს. მოკლედ რო შევაჯამოთ, არის უფლებები, მათ შორის თქვენ თავზე, თქვენ სხეულზე უფლება. რომელიც ექვემდებარება საზოგადოებრივ სიკეთისთვის ლიმიტირებას და ნარკოტიკები ჩვენთვის და თელ მსოფლიოსთვის უმეტესობა ეგრეთulis არის ისეთი საფრთხე სოციუმისთვის რის გამოც თქვენ ამ უფლებას გიზღუდავთ. აი ვიგეთ სულ. შენჯერია, შენჯერია ხო? ის არის რა თქმა უნდა. რამეულებდი რა, რომ ანუ სინამდვილეში მეთქი თუ რამე უნდა გაერთიანებდეს რაღაცა როგორც ადამიანებს როგორც რაღაცა ამერიკული იდეები რაღაცებში არ მოგწონს, ეს არის ერთ-ერთი ნარკოპოლიტიკა რა. ეს არის ჩემი წარმოდგენის ზოგადად დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ ამ იდეის გავრცელება და მე უბრალოდ ფიზიკოთ არ მესმის, რომ როგორ შეიძლება, რომ ადამიანს ესე უყურებდე, რომ იმას არ აქვს რა საკუთარი სხეულის ფლობის უფლება. აბა ვინ არის რომ ეკითხო, რომ ჩემს სხეულს როგორ მოვიექცე, აბა ვის უნდა ეკითხო, რომ მე არ მესმის ეს ამბავი და ასევე მგონია რომ აი ასეთი დამოკიდებულება, ზუსტად ასეთი დამოკიდებულება, რომელიც მე ყველა იმ რაღაც პრობლემებს იწვევს, რომ ის დავასუბსიდიროთ, ის ადამიანი არ არის ჭკვიანი, მან არ იცის საკუთარ თავს როგორ მიხედოს, ანუ აქედან გამომდინარეობს, იმიტომ რომ საკუთარ სხეულზე თუ არა გაქვს უფლება, აბა რაზე შეიძლება გქონდეს, როგორ შეიძლება საკუთრებაზე გქონდეს, მიწაზე გქონდეს, შენობაზე გქონდეს, რამეზე გქონდეს უფლება, თუ საკუთარ თავს ვერ განკარგავ. ხო და ანუ აი როგორ არის იცი? აი ბოლოს იძახდნენ რაშიც თვახდებით სხვათა შორის. თუ ქალს და კაცს ვერ არჩევ ერთმანეთისგან, ნუ ესე იგი შეიძლება ყველაფერი შეგიძლია დაგაჯერო რა. და თუ აი ზუსტად იგივეს ვიტყვი ამ ნარკოტიკებზე, თუ შენ იმას ვერ არჩევ, რომ ადამიანს რისი უფლება აქვს საკუთარ თავთან მიმართებაში, მაშინ შეიძლება აზრი არ აქვს. აი ზოგადად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ დაგაჯერებ რა. იმიტომ რომ სულ სხვანაირად უყურებ ადამიანს. ამაში არის განსხვავებები. ზოგადად ამაში უნდა იყოს განსხვავებული პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომ აი გაჩნია ისინი როგორ უყურებენ და ყველა დანარჩენი იდეა უკვე ლოგიკურად უნდა გამომდინარეობდეს აქედან რა. კაი, ზურა, რას უპასუხოთ? თქვენ ადამიანს უყურებთ იდეალისტურად, ჩვენ ადამიანს უყურებთ რეალისტურად. იდეალისტური რას ნიშნავს ზოგადად? იმას, რომ ჩემი ოპონენტის აზრით, ყველა დედამიწაზე მაცხოვრებელ ადამიანს აქვს სრული და ტოტალური უნარჩვევები, რომ თავის თავს სრულად და ტოტალურად მიხედოთ. ეგ არ არის ეგრე. რეალურად გარშემო რომ დადიხარ და ადამიანს რო ელაპარაკები, თქვენი პირადი გამოცდილება გაიხსენეთ, ხვდებიან მთელი რიგი ინდივიდები, რომლებიც რავი ხა საკუთარ თავს ისეთ რაღაცებს მოსწევენ ხოლმე. მაშინაც კი როცა სოციუმი ბევრი რაღაცისგან იცავს. და ადამიანები, რომელსაც თქვენი იცნობთ და აი ნუ გამოშტერებული ტიპი არა ყავს ადმოკაცოში, აი სურო ხიფაჩენ. ეგ ტიპი ეხა ცოცხალი სინამდვილეში იმიტო არის, რომ სოციუმი გვაქვს ისეთი, რომ მაგტის ბევრი რაღაცისგან იცავს, თორე ეგ რო სრულად თავისუფალ გარემოში იყოს, ეგ ტიპი აი თქვენი ძმაკაც მკვარი იქნებოდა. ანუ ადამიანებს ობიექტურად ბევრს აქვს უნარი საკუთარ თავს მიხედოს, მეტნაკლებად ბევრს არ აქვს. და ჩვენ სოციუმი ვაყენებთ რაღაცა ბარიერებს. მაგალითად, ყველა თქვენგანს და მეც მაქვს ეგეთი შეზღუდვა. წითელზე არ უნდა გავიაროთ შუქნიშანზე. არა და მე როგორც მძღოლი, იმდენად ფლობ მანქანას, რომ აი შუქნიშანზე ჩვეულებრივად ისე გავალ, ნასვამი არა ვარ არაფერი, რომ არავის არ დავეჯახებ რეალურად. და ვაღიარებ, რომ ბევრჯერ დამირღვევია კიდეც და ნუ ჯარიმებიც ამერჩქია, როცა მეჩქარებოდა. ხოთ არაფერს არ დავჯახებულა, მაგრამ მაგის მიუხედავად წითელი რატო არის იქ და რატო მაჯარიმებენ, სოციუმი რატო მაჯარიებს მაგაზე, ეგ ზუსტად ვიცი და ვეთანხმები. ანუ იმის მიუხედავად, რომ დამირღვევია, ვეთანხმები, რომ წითელზე გავლაზე უნდა დამაჯარიმო, იმიტომ რომ მთლიანად სოციუმს ეგ წესი ჭირდება. ეგეთივე წესია, შეიძლება ვიღაცა ტიპი არის ძალიან საკუთარ თავს ფლობს და რაც არ უნდა ნარკოტიკი მიცე, ის ისე ფლობს საკუთარ თავს, რომ აი, მარა უმეტესობა
წამალზე რო ჯდება, ისეთი ემართება, რომ მთლიანად სოციუმისტური ჯობია რომ თავში მოდი ახლა სწავლეს ხოთ რომ ანუ როგორც არგუმენტი გავიგეთ რა შუქენ შანზე მოიყვანა მაგალითად ჯერ ერთი ძალიან ცნარი ამბავია ერთი რომ ის რომ მაგალითად ერთია როდესაც საზოგადოება ერთ საზოგადოების წევრები ერთმანეთზე ზრუნავთ ან რაღაც ოჯახი ზრუნავთ რაღაც თემი ზრუნავთ რაღაცა და მეორე როცა სახელმწიფოს თხოვრო მოდიო დაჯიტი ზრუნეო იზრუნეო რა ოჯახის წევრებიც ხშირად დაჯიტ ზრუნავენ მაგალითად ბავშვებს ხო და ის სხვადასხვა თემაა ეს ორი რამე სხვადასხვა რამეა თან ნარკოპოლიტიკა ხა ორ წუთში ვერ ჩავატევ და სინამდვილეში ეს ნარკოტიკების საერთოდ არ არის პრობლემა და აი ამაშია მთელი ამბავი ზოგადად ნარკოტიკები არ არის პრობლემა არამედ აკრძალვაა პრობლემა რომელიც აყენებს იმ შედეგებს რომელიც არ მოგწონს სინამდვილეში და აი ამ თემის გარჩევა ბევრად უფრო ფართო იმას მოითხოვს რა ანუ დისკუსიას ვიდრე ორ წუთში პოზიცია ცხადია. თავარი პოსტულატი რომ ადამიანს საკუთარი სხეული უნდა ეკუთვნოს და ის თვითონ უნდა განკარგავდეს და ის ამას რომ არ უნდა ეკუთვნოს, არ უნდა განკარგავდეს და სხვა რამე არ აბსოლუტებში ცხადია. ბატონო, თქვენ აბსოლუტებში აკავთ რა. კარგი, მაგრამ შემდეგ თემაზე გადავიდეთ თუ ახლა. ეს არის შემდეგი. სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება შეიძლება შეიზღუდოს გარკვეულ შემთხვევაში. ვახომ უნდა დაიწყოს. ხო. ხო, ჩემი აზრით არ უნდა შეიზღუდოს, მე არ ვიცი შემთხვევები, რა შემთხვევებში უნდა შეიზღუდოს. არის ცნობილი კლასიკური მაგალითები, რომ რაღაც უნდა აუგრძალოთ, თეატრში ყვირილი რო ხანძარია და რაღაცა ეგეთები რა. მე მაგასაც არ იმას შვები, შეიძლება კონტრაქტი არის ბილეთის ის, რომ ეგეთი რაღაცა ყოველ არ უნდა დაიყვირო რა. ხოდა თუ სინამდვილეში ეს კონტრაქტის დარღვევაა და არა ზოგადად აქცევა. არ არსებობს, ანუ არ არსებობს ჩემი აზრით არანაირი არგუმენტი იმისათვის, რომ განსხვავებული აზრი ვიღაცამ გადაწყვიტოს, რომელი უნდა გააჩქროს. ანუ ადამიანს აი თავისი ბუნებრივი უფლებები რო წარმოვიდგინოთ რა აქვს, ადამიანს არ შეუძლია რომ მაგალითად თუ თვალები ღია მაქვს, შენ არ დაგინახო. ანუ აუცილებლად დაგინახავ და ამიტომ არ შეიძლება რომ მაგალითად ადამიანს დასაჯო იმაზე, რასაც ის ხედავს. ადამიანს არ შეიძლება დასაჯო იმის გამო, რაც მას ესმის. ასე არ შეიძლება დასაჯო იმისთვის, რასაც ის ლაპარაკობს, ის მაგისთვის და ჯარ შეიძლება, არა ვიცი, შეიძლება ჩათვალო გიჟია, შეიძლება დააიგნორო, შეიძლება გააკრიტიკო, ყველაფერი შეიძლება გააკეთო, გარდა მასზე ძალადობისა, გარდა მისთვის პირის დახშობისა, რაღაც გამოხატვის უფლების წარმოებისა და ამან მე მგონი აჩვენა, რაც ხდება დღევანდელ სოციალურ ქსელებში, რეალური პრობლემა რაც არის და რომ რაღაც ცენზურა მიდის და სინამდვილეში აი ეს არის რეალური პრობლემა და მაგალითად ტვიტერი, იმიტომ გვიხარია რომ ტვიტერი სინამდვილეში ბევრად მეტ თავისუფლებას აძლევს ადამიანებს, რომ საკუთარი გამოხატონ, თავი გამოხატონ და არანაირი პრობლემა იმის გამო რომ სიტყვაზე ცენზურა მოიხსნა ტვიტერზე, დღევანდელ X-ზე ფაქტობრივად პირიქით ამან აი თუ როიტყან შეძინა კიდე უფრო მეტი რაღაცნაირად ენთუზიაზმი ადამიანებს აი აქიდან გამომდინარე მე არ იმაჩნია ხოლმე პარტიის წინააღმდეგი ხოლმე ხშირად გამოყენებული ეს მეთოდი კი აი მოიხება ხო თვითონ ეხებათ ხოლმე ადამიანებს შენი აზრი წინა იმაშიც უკვე ახსენე ეს საკითხი და რომ რაღაც აბსოლუტური არის აი შენი აზრით მას შეიძლებაოს ესე იგი და რა სიმპტომებში გარემოდეს ეგ კარგად დაჩვენებს რომ ჩვენ იდეოლოგიაში თანმიმდევრული ხალხი ვართ იმიტომ რომ იმის მიუხედავად რომ ჩვენ ალბათ ყველაზე ხშირად დაცენზურებული ჯგუფი ვართ საქართველოში და სტაბილურად ორ თვეში ერთხელ ჩვენ Facebook აკაუნტებს შლიან ტოტალურად მაგის მიუხედავად მე ვამბობ რომ არის შემთხვევები როცა სიტყვისა და გამოხატვის უფლება იზღუდება და ჩვენ შეგვიძლია ვიდეოთ ზღვარზე სადგად ის ეგ ზღვარი თქვენი გითხრა კი ბატონო, აი მოდი ყველაზე ესეთ რადიკალურ მაგალითებს მოვიყვან, რომელზეც ჩვენ მაყურებლებს უმეტესობა დაგვეთანხმება. მაგალითად, არ არსებობს მე მგონი საქართველოს ადამიანი, რომელიც ვერ მიხვდება, რატო არ შეიძლება, რომ პედოფილის საჯარო რაღაცა მოწოდებები, რომ ეგ ნორმა არის, მაგისი დაცენზურება, რატო არის ნორმალური, გასაგებია, ხო? ანუ რაღაცა ფსიქიკური დევიაცია, რომელიც მაგ ანუ კარგათო წარმოვიდგინოთ ადამიანი გამოდის და ხალხო პედოფილია კარგი პედოფილია აი ვიღაცა მაგროვიდეს და როგორ ნეკროფილია თუნდაც შეიძლება ანუ ზოგადად არა ტრადიციული სექსუალური ხო ნუ ამ პროექტს ანუ მაგის პროპაგანდაც არ შეიძლება ანუ რაში ვერ თახვდებით აი ჩვენ და თქვენ მაგალითად თქვენთვის ადამიანს უშუალოდ თავში ჩაკუც თუ არ ურტყავ მან ძალადობის ცნება თავდება ჩვენ ვამბობთ რომ ადამიანი არა მარტო ბიოლოგიური, არამედ საინფორმაციო არსებაც. ანუ რას ვამბობ? აი როგორც კომპიუტერს აქვს hardware-ი, არა ეს სხვა hardware-ი. პროცესორი. კომპონენტები, პროცესორი. არის software.
ანუ რაც ამაზე ამაშნოთ და დაწერილია ჩაწერილი. ადამიანსაც აქ ეგეთივე სოფტი ტვინში. და იმის მიხედვით რა საინფორმაციო გარემოში არის, ამისი სოფტი იცვლება. მაგალითად, შენ რომ მოათავსო რაღაცა ხალხი ძალიან განათლებული, ძალიან მოწესრიგებული უკიდურესად. გარკვეულ საინფორმაციო გარემოში და მიზანმიმართულად ეგ დასხივება მიდიოდეს, ეგ ხალხი ადგება მერე და კონკრეტულ ეთნიკურ ჯგუფს ჩაუტარებს გენოციდს. და გერმანიაში ეგ ფანტასტიურად განხორციელდა. აი შილერის და გოეთეს ერი, რომელიც ყველაზე განათლებული, ყველაზე ტექნოლოგიური და ყველაზე მოწესრიგებული იყო, ნაცისტური პროპაგანდის ქვეშ 10 წელი ამყოფე და ეთნიკურ წმენდას მოაწყობს. ამიტომ ადამიანის საინფორმაციო არსებაც არის, არ არის მარტო ბიოლოგიური. კარგი, მოდი ახლა უპასუხოთ. ესე დამავია რომ სურათ უნდათ უნდათ მე ესე გავიგე რა რომ სურათს უნდა რომ თვითონ შეეძლოს თქვა განსაზღვროს რა უნდა დასაზრდეს და რა უნდა დაცეს. ზოგადად მაგას ემხრობა რომ ვიღაცას უნდა შეეძლოს. სინამდვილეში ყველა პოლიტიკური ჯგუფის რეალური ამოცანა ეგ არის. ხო და აი ჩვენ როგორც რესპუბლიკელები ისე დემოკრატები ამერიკაში სინამდვილეში მაგას აკეთებენ. ანუ ერთ-ერთის დაცენზურებავ და მე ხო არ მე ზოგადად ვლაპარაკობ რესპუბლიკელებს ამერიკაზე კი ვლაპარაკობ. სიტყვის თავისუფლებას ვლაპარაკობ, რომ ამერიკაში, კამბოჯაში და საქართველოში მე რა მიმაჩნია სიტყვის თავისუფლება. სიტყვის თავისუფლება არის ადამიანის უფლება, რომ ყოველგვარი შეზღუდვის, ძალადობის გარეშე რაც უნდა ის ილაპარაკოს. ეხა დანარჩენი რომ ვიღაცები სისულელებს ილაპარაკებენ, ვიღაც არ ვიცი მართლა წეღარას თქვი რაღაცა ვიღაცა ნეკროფილი იქნება, ვიღაცა რაღაცა იქნება და ეხლა ამას აი ეგეთი მაგალითებით რო გავის შეიძლება ნეკროფილის პროპაგანდა. Ну, რავი, ხალხი იტოს არ შეიძლება ნეკროფილის პროპაგანდა. პედოფილის? ხო, გინოპედოფილია როგორ შეიძლება? ხო, ანუ ეგეთ პედოფილის პროპაგანდა არ ხდება? ხო, და სად ხდება? აი სად ხდება პედოფილის პროპაგანდა? ხო, სისულელე, ხო, მოგონი თითიდან გამოწოვილი თემა. არანაირი პედოფილის პროპაგანდა არ ხდება. აი, ხე, ტელეფონი და ჩაწერე. რა, რა ჩაწერე? Drag queen show in არა, რა შუაში საქართველოში ხო არ ხდება ინტუიციო? აი, საქართველოში იმიტომ არ ხდება, რომ მაგათ პრაიდი რო უნდათ, რომ დავალეთ. არა, მაგაშია საქართველოს. ანუ მაგათ სიტყვის და გამოხატვის შეუზღუდეს. მაგათ მეც ერთი წამ არ შეიძლება კაცო. პირიქით ისინი უნდათ სიტყვის თავისუფლება. მაგიტო, მაგიტო არის აქ საქართველოში ექტორ, ექტორ ეგრო მიუშვა. ბოლოს ვიღაცა ეგ ტრანსგენდერი შევა შენი ბავშვებთან საბავშვო ბაღში და drag show-ს ხო და ვერ შევა მაგაშია საქმე იმაში კერძო საკუთრება რო იყოს მე რო სიტყვის თავისუფლება მქონდეს ეს ვერანაირი drag queen-ები ვერ შევიდოდნენ და პრობლემა პირიქით არის არის სიტყვის მიერ შექმნილი შემდეგი კითხვა გადავიდეთ უძურე შენი აი ანუ სათხდებაო გითხარი სათხდებაო და მე არა ეგ კერძო საკუთრება რო იყოს არ მოხდებოდა არა რა შეიძლება კერძო მესაკუთრებს კერძო მესაკუთრებს რო ქონდეთ თვითონ რაღაცა საკუთარი როგორი ზალზი ბებიას რაღაცა ქონოდა ბაბუა იქნებოდა ეგეთი არგუმენტია ეროვნული ვალუტა ლარი აუცილებელია სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის ანუ ლარი უნდა გქონდეს თუ არა აუცილებელია ეხა მე ვიწყებ მაგას მე ვიწყებ ხო აი ეგ როგორი როგორი რთული რთული დასასაბუთებელია მერთო ჩემო ანუ პირველად რო შეიქმნა სახელმწიფო აი ომებიდან რო გადავიდა სახელმწიფოს დონეზე, იმის მერე ყველას აქ ვალუტა. და რა იყო ვალუტა საქართველოში? გირბუ თავიდან იყო უშვალოდ რასაც თავისთავად ჰქონდა ღირებულება, მერე გადავიდა რომ ფიანტის ფორმა აქვს, მაგის მიუხედავად ლარს, ხო არა, ლარს, ანუ რატომღაც დედამიწის ზურგზე ყველა სახელმწიფოს აქვს რაღაცა ინსტრუმენტი ეკონომიკის რეგულაციის და ხალხის შორის დაბეგვრის. დაბეგვრის, კი. ნუ ვალუტა აქ ყველა სახელმწიფოს. და თქვენ როცა ამბობთ, რომ მოდი ვალუტა არ გქონდეს, სინამდვილეში ამბობთ, რომ მოდი ვაფშე სახელმწიფო არ გქონდეს. იმიტომ რომ სახელმწიფოს ერთ-ერთი საბაზისო ფუნქცია არის გადასახადების აკრეფვა და ეკონომიკაში გარკვეულ დონეზე ჩარევა. რამდენზე ეგ შეგვიძლია ვიდეოთ, მაგრამ ეგ არის სახელმწიფოს ერთ-ერთი ატრიბუტი და როცა ამბობთ რომ არ გქონდეს ვალუტა, სინამდვილეში ამბობთ რომ არ გქონდეს სახელმწიფო. მამბობა, რატო არ უნდა გქონდეს ვალუტა? საყვარელი თემა. ესე იგი, სინამდვილეში როგორ გლობალურად ცდება ჩემი ოპონენტი ნახეთ. ანუ კაცობრიობის ისტორიაში უამრავ ფული ტექნოლოგიაა რა, ანუ როგორ უნდა გავცხადოთ, ხო და კაცობრიობის ისტორიის უდიდესი ნაწილი, ვიდრე ცივილიზაცია, რაც ჩვენ ვიცით ისტორიულად, რაც შემოგვჭა, ფული იყო ერთი, ოქრო. ანუ ყველაფერი დანარჩენი. ანუ ეს რა არის? სახაზავია. ანუ ეს არის საზომი ერთეული. და შენ რო ქონდეს საზომი ერთეული
რა ქვია, ქართული, აზერბაიჯანული, სომხური, მეტრი რო იყოს. ან სომხური ნერვებს ხო გვიშლის ის ბრიტანელებს ვაქვს თავიანთი რაღაც ფუნტები და რაღაცები. ხო გვიშლის ნერვებს. ხო გირჩევინა რომ მთელი სამყარო იყოს სი სისტემაში და იყოს მეტრი ან რა ვიცი. თუნდაც ფუტი იყოს, ოღონდ მეტრი აღარ იყოს მაშინ, რა. ანუ ხო სინამდვილეში ეგ პრობლემაა. ანუ ფულსაც იგივე დანიშნულება აქვს. და ეს ფული, რასაც თქვა ჩვენ ვაკეთებთ, არის უბრალოდ დაბეგვრის ინსტრუმენტი და არანაირი სახელმწიფო არასოდეს რომელიც მორალურია, ამბავი იყოს თავის მოსახლეობა მოატყუოს და მოტყუებით გაძარცვოს. ანუ ეს ხო მოტყუებით გაძარცვის ინსტრუმენტია. ეს არის ზურას არგუმენტი. ბატონო, ხო და ანუ მაგაშია ყო ეს ყველა სახელმწიფო რო ცდებოდეს, ამიტომ ჩვენც უნდა შევცდეთ. ანუ თან ესე არ არის, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო არ ცდება. სოფლიოში არის უამრავი ქვეყანა, ათობით ქვეყანა, რომელსაც არანაირი საკუთარი ვალუტა არ გააჩნია და სარგებლობს არ ვიცი სხვა ქვეყნის ვალუტით. ზოგადად უნდა ვიცი სულ 7 ვალუტას სამყაროში, რომელსაც 50 წლის განმავლობაში მაინც დამტკიცებული აქვს, რომ რაღაც სტაბილურობა აქვს. ნუ დანარჩენი ვალუტები სუსიაფანდია. ხო და ანუ ესეც იმიქიდან გამომდინარე, რომ ამ საზოგადოებებში ინსტიტუტები კონტროლს ექვემდებარებოდა, ეს ვიცი იმ ინსტიტუტებმა საკუთარი მოსახლეობა არ გაძარცვეს. ამდენი ხნის განმავლობაში, თუმცა ეგ ფული მაინც არ ვარ, გა? საბოლოო ჯამში ან ოქროს სტანდარტია დასაბრუნებელი, ან ისეთი ტექნოლოგია როგორც ბიტკოინი საბოლოო ჯამში ჩაანაცვლებს და იმიტომ გადადის ბიტკოინში ასეთი რაოდენობით საინვესტიციო კაპიტალი, რომ ადამიანები აღარენდობიან სახელმწიფოს მიერ შექმნილ ხელოვნურ. იმიტომ რომ ეს ფიატ მანი, რასაც ახლა ნუჩი ლარზე რასაც ვლაპარაკობთ, სულ რაღაც 100 წლის ფენომენია. მანამდე არ გქონდა. ანუ სამყარომ არ იცოდა ეს ფული. ახალი გამონაგონია და თანაფერისტობა. ხო და აი ეგ არის. ზურას არიციან კონტრარგუმენტის საკითხი. მის საშუალება. დაბეგვრის ინსტრუმენტია მათ 7 ვალუტა არისო, რომელიც აი დოლარი რო იყოს, მაგალითად ჩვენთან ნომინაციაში დაშვებული. ანუ ფულის ემისია. რა ვიცი, აი ესეთი ელემენტარული რაღაცებს ახსნა მიწევს რა. ანუ ფულის ემისია არის სახელმწიფოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და მაგი არის საჭირო რატო. შენ თუ შენ ფულს არ ბეჭდავ და მაგითი შენ არ აკონტროლებს სხვა ქვეყნის ვალუტების მიმართ ინფლაციის დონეს ფულის ემისიით, სხვები არ გადმოდიან მაგ პრინციპზე. ანუ შენ შეიძლება გადახვიდე იმ ილუზორულ იდეალურ რაღაცაში. ანუ შენ ამას სხვების ინფლაცია ისახება მეტენზე. ანუ შენ მაგალითად გადახვედი ჩინურ იუანზე. ამხანაგმა კინჩენმა გადაწყვიტა რომ მეტი ფული ჭირდება დაბეჭდა და იმისი ინფლაცია პირდაპირ ანუ იმისი ინფლაცია და დოლარი მაგალითად რომელზეც თქვენ ამბობთ. იმიტომ არის მსოფლიო სარეზერვო ვალუტა რო როცა ბატონ დონალდ ტრამპს ან ჯო ბაიდენს ჭირდება ხოლმე დამატებითი ფული ის რომ ბეჭდავს მერე ამ დოლარებს, მაგის ინფლაციის ტვირთი გვაწევს მთელ პლანეტას, იმიტომ რომ სარეზერვო ვალუტა და ეხა რო ცდილობენ რომ სხვა ალტერნატიული სარეზერვო ვალუტები გაჩნდეს, ზუსტად მაგიტო რომ ყველას ყელსია გამოუვიდა, მაგრამ შენ მაგ პროცესსა და შენ შიდა ბაზარს შორის თუ არა გაქვს რაღაცა დაცვის მექანიზმი, რომელიც არის შენი სახელმწიფო ვალუტა და შენი ეროვნული ბანკი, შენ თავიდან ბოლომდე სხვა მოთამაშეების იმაზე ხარ და ინდობილი და ბოდი ბატონმა ვახო დაარწმუნოს ჯერ პლანეტაზე ყველა რომ ყველა ვაუქმებთ ამ დამპალ ფიატ იმას ფულს და მე შეიძლება ვიმიშეროთ ოქროს სტანდარტზე და კონკრეტული პრობლემაა მანდაც. ოქროს სტანდარტი რაღაცა პერიოდამდე მუშაობდა, მერე მოცულობები, რომელიც დაჭირდა საფინანსო სისტემას და ეგ დაჭირდა პირველ რიგში საბანკო სისტემას, გავიდა იმ რაოდენობაზე, რომ მაგდენი ოქრო ფიზიკურად არ არის არსად. ამიტომ რავი, არ არის. ამიტომ სიაფანტობა სოფლიო საბანკო სისტემა ტრილიონებით რო ოპერირებს, მაგდენი აი სადმე დასაწყობებული ფიზიკური ოქრო არ არის, მაშინ უნდა გაუშვა ის ფული თავიდან ბოლომდე ოქროს სტანდარტს თუ მიემიაბავ ინფლაციაზე. მაგი გამოიწვევს ფინანსური სისტემის კრახს და ჩვენ ახლა საქართველოში რო ვზივართ აქ ბაგებში და მსოფლიო სავალუტო სისტემის გადაწყობაზე ვლაპარაკობთ, ეგ ცოტა განდიდების მანია მგონია და ჩვენ ლოკალურ დონეზე რაზეც შეგვიძლია ვაკეთოთ, ეგ არის რომ სისტემაში სადაც ყველა იყენებს რაღაცა რეგულაციის შუალედურ მექანიზმს, ჩემ ქვეყანასაც რო ეგ რეგულაციის შუალედურ მექანიზმი ქონდეს, ჯობია. ესე იგი, ერთი ტყუილი ის არის, რომ ჩვენ რამე მექანიზმი გვაზღვევს, იმიტომ რომ ლარის ინფლაცია ყოველთვის მთელი მისი არსებობის მანძილზე 95-ში შემოვიდა თოსტები.
არის უფრო მაღალი ვიდრე დოლარის, ვიდრე ევროსი, ვიდრე ნებისმიერი მშვიდი ჩემსმიერ დასახელებული ქარი, კანადური დოლარი, შვეიცარიული ფრანკი, ბრიტანული სტერლინგი და იაპონური იენა, თუ რომელიმე არ გამორჩა. მეგონი არ გამორჩა. მაგრამ ნუ რამშობა, მოკლედ შვიდია რა. ხო და ესე წარმოიდგინე რომ ჩვენ რანაირად უნდა დავაზუსტოთ იმათი მთავრობები გჯობნიან, იმათი მთავრობები ნაკლებად ბეგრავენ საკუთარ იმას რა ქვია მოსახლეობას, ვიდრე ჩვენ ბეგრავთ ჩვენი ლარით. ან ჩვენ ლარს ჩვენ ვიყენებთ უარესობის. აი ამერიკელები ხო ინფლაციას აწყობენ მართალია, მაგიტომ ვიზახი რომ აქეთ ხარეს უნდა იყოს მეთქი რა, ნუ ინფლაციას აწყობენ და მართალია, იმიტომ რომ ბეჭდავენ დოლარს. და ჩვენ ლარს ბევრად მეც ბეჭდავთ, ვიდრე ამერიკელები დოლარს ბეჭდავენ, ამიტომ ჩვენ უფრო მაგრავ ძაცავთ. ანუ ფაქტობრივად ორმაგად უბეგრავთ, ეგრე გამოს ამერიკელები უბეგრავენ, კიდე ჩვენ ბეგრავთ, გესმის? ანუ ვიღაცა ყველა კიდე ჩვენ ბეგრავთ. იმის, ანუ რასაც ამბობთ, მაშინ საპირისპიროს უნდა ვაკეთებდეთ. მაშინ ჩვენი ლარი უკეთესი უნდა იყოს, ვიდრე ამერიკული, ჩვენ ნაკლებს უნდა ბეჭდავდეთ. და მაშინ გამიხდებოდა საქართველო კი არა დანარჩენი სამყაროც მიხდებოდა რომ ვა რა მაგარი ფული აქვს ამათ ესენი მაგარს იმაშვებიან ხედავენ ხო და მაიცაცი ჯერად დამთავრებია ხო და ანუ აი ეგ ამავი რომ ჩვენ კიდე უნდა თელ სამყარო კი არა უნდა შევცვალოთ თუ სუვერენიტეტი რამეს ნიშნავს რამეს ნიშნავს მაგაში რომ ეგ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ აქ ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ის კი არა რომ რამე ფული დავაწესოთ არამედ თავისუფლება მივცეთ თავისუფლება მივცეთ იმაში რომ ამ ვალუტებიდან რომელიც ვარგა რამე აიჩიონ ოქრო აკრძალულია და ოქრო დავამატოთ და მაგალითად როგორც იგივე აგერ იმაში სხვადასხვა ქვეყნებში ეხლა დაიწყო და ტრამპიც კი დაპირდა ბიტკოინერებთან შეხვედრა კრიპტოვალუტაზე ანუ სინამდვილეში ამის ლეგალურად გამოყენების შესაძლებლობა შექმნათ ანუ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა არანაირი გლობალური გადატრიალება არ გჭირდება და სამყაროს დარწმუნება რომ თუ ჩვენ ამ ქვეყანაში გვექნება რამის ტრაკი აი ეს მინიმუმ გავაკეთოთ რომ შევწყვიტოთ ჩვენი მოსახლეობის დაბეგვრა თან ისე რომ ამ ხალხს მარცუცი გამოგვიდა აი მე ცოტას ლაპარაკობ ხო ისე დრო ერთნაირი გვაქვს ხო მე მგონი არ გიზუდავთ არა ხო ანუ ცოტას ლაპარაკობ რა დრო ერთნაირად ხო აა მანდ არის აი ერთი მაგალითი რა პრაქტიკული მოდი მაგას მოვყვარ ეხლა თუ დაიწყო სანქციები საქართველოს ჩვენო მიბმული ვიყოთ მართლა როგორც ამ ადამიანს უნდა სხვის ვალუტას დოლარზე დოლარზე ვართ დოლარზე ვართ მიბმული მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალუტა ანუ რაღაცა შუალედური ბუფერია მეთქი მაგას ხო ხო ნუ მე ვსაუბრობ ხოდიშ მე ხوار გასვეთო ხო აა ჩვენ მაგალითად ეხლა რო წამოვა სანქციი დაუშვოთ როცა შენი ვალუტა გაქვს შენ შეგილია რომ გადაეწყო მაგალითად ჩინურზე მაგალითად კიდე რამე სხვაზე ანუ შენ გაქვს გარკვეული საკუთარი ეკონომიკით ლავირების საშუალება და შენ თუ დაუშვოთ აი საქართველოსი ფუნტი სტერლინგები რო იყოს მარტო ბრიტანულ ფულზე რო იყო და ბრიტანეთთან რავი გაგვიფუჭდა რა ურთიერთობა ხო შეიძლება გაგვიფუჭდეს ურთიერთობა ან ამერიკასთან არ შეიძლება და ფული რომელიცაც ბეჭდავს ტიპი რომელთანაც ურთიერთობა გაგიფუჭდა ანუ შენ შენი ფული რო გაქვს რომელიც ემისიად შეგიძლია რომელზეც კი ჩვენი ბანკი რა თქმა უნდა მაგას ბეჭდავს და რა თქმა უნდა ინფლაცია გვაქვს მაგრამ ეგ არის ინსტრუმენტი კიდე ერთხელ ვამბობ საქართველოს ვალუტა სოფლიო სარეზერვო ვალუტა რო იყოს მაგას თავისუფალი ბაზარი კი არ უნდა მაგას უნდა 10 ავია მზიდის დაჯგუფება სოფლიო ოკეანეში მინიმუმ ან ჩინეთის ნაირი სამხედრო პოტენციალი წყნარი ოკეანე ყოველთვის სოფლიო ისტორიაში სარეზერვო ვალუტა ჰქონდა ქვეყანას რომელიც იყო იმ მომენტში სოფლიო იმპერია დოლარი გამყარებულია მათ შორის ავია მზიდებით ეგ ჩემი მოგონილი არ არის ეგ ფორმულა. ამიტომ, ნუ ძალიან საინტერესოა ხოლმე, რომ როგორც წესი ნავთობმოპოვებელი ქვეყნები დოლარზე უარესდებას მოიწებენ ხოლმე, იქ დემოკრატიის პრობლემები აღმოჩნდება ხოლმე და ბომბას იწყებენ იქ ევროპის. ამიტომ, სოფლიო მარტო ეკონომიკის ლოგიკით არ მუშაობს და შენი სუვერენული ვალუტა იმის მიუხედავად, რომ კი გასაგებია, არც მე არ უარყოფ, რომ ესენი ამ ფულს ბეჭდავენ, ცუდად იყენებენ, მაგ ინფლაციის ტვირთი ჩვენ გვაწევს. მაინც წარმოადგენს შენ თუ სუვერენიტეტი გინდა, შენი სუვერენული ვალუტა წარმოადგენს შენი სუვერენიტეტის ერთ-ერთ მარკებს და რო დავამატო მაგას კიდე. ბიტკოინზე რო ეს საუბარი მიდის რა. ზოგადად ციფრული ფულის პრობლემას თუ ვინმე აცნობიერებს საქართველოში ვარ ჩვენ, იმიტომ რომ მაგალითად მე როცა
არ მოეწონა ვიღაცებს ჩემი პოლიტიკური საქმიანობა, ჯერ კიდე სამ ამერიკელებს დამასანქცირებდნენ. საქართველოს ძირითადმა ბანკებმა ან განჩები გამიუქმეს, ისე რომ არაფერი არ ამიხსნეს და ვერც უჩივლეს, იმიტომ რომ კანონმდებლობაა ეგეთი. შეუძლია რომ არ მოგემსახუროს და ბანკში ანგარიში ხარ პირადი არ მაქვს ჩემი. სხვა ადამიანს გავაკეთებია და იმისი კარტით მოძრაო. ამიტომ სრულად ციფრული ფული, როცა შენ მარტო ელექტრონულ ჩანაწერზე ხარ რაღაც დამოკიდებული, ეგ არ არის მთლად კაი იდეა თუნდაც ლიბერტარიანელებისთვის და გეტყვით რატო. თქვენ თუ გონიათ რომ სახელმწიფოებს საბოლოო ჯამში არ აქვს თუნდაც იმ ბიტკოინის ინფრასტრუქტურაზე წვდომის მოპოვების საშუალება, მაგაში ძალიან ცდებით, იმიტომ რომ ამერიკის სარეზერვო სისტემა მაგალითად მაგისი რეგულაციების ისენი უკვე დაიწყეს და ზოგადად არავინ, არც ერთი სუპერ სახელმწიფო არ გაუშვებს ხელიდან ფულის ემისიის და ნაკადების კონტროლის იმასთან საერთოდ ვინ გააკეთა ეგ ციფრული ფული, მაგაზეც მე გადაგაცავი თემა. მოდი ახლა ახალი ის აა მიგრანტების შემოსვლა საფრთხის შემცველია ქართველებისთვის. ჩემჯერია? არა, არა, ზურას ჯერია მაგრამ. ჩემჯერია? კი, კი, ეს საკითხია. კი ბატონო. პირველი, აპრიორი ყველა მიგრანტი საფრთხე არ არის, მაგალითად ვიღაცა გერმანელი ნეიროქირურგი თუ დავარწმუნოთ, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, გახსნას რაღაცა კლინიკა და აქ ჩაატაროს ოპერაციები, მაგარია. მაგრამ ინდოელი კურიერი, რომელმაც წაართვა ქართველს თუნდაც ის დაბალანსგარავდა და სამუშაო და ვიღაცა სტუდენტი, რომელიც აქ თანამშრომლობდა და თან ასე ვთქვათ, სწავლობდა და ის უკვე რავი, სამუშაოს გარეშე დარჩა და მეტი ბიძგი მიეცარო თვითონ კიდე სხვაგან გაიქცეს. ეგ ცუდია, მაგრამ მარტო ეკონომიკურად მაგას არ უყურებ, იმიტომ რომ მან ეკონომიკურად გამართლებულიც რო იყოს, მან არის სხვა ძალიან პრაქტიკული პრობლემა. ეგ პრაქტიკული პრობლემა გამოიყურება ესე: ვინც დაიმკვიდრებს მიწას, იმისი არის ქვეყანა. შენ თუ აქ დაგიჩნდა ეთნო-კულტურული გეტოები, როგორც ბევრგან ჩნდება, სადაც ჩამოდიან კონკრეტული ეთნიკური, რელიგიური და კულტურული შინაარსის ხალხი, რომელიც მაგალითად ქართველები რო ჩადიან ბრუკლინში, ეგეც ქართველებს არ აქვთ იმ ხელა მარგიქმედების კოეფიციენტი და რაოდენობა, რომ სადმე ეგ საფრთხე შექმნა, მაგრამ მაგალითად ბრიტანეთში, ბირმინგემში რო ჩადიეს იმდენი მუსლიმი, რომ მაგ კონკრეტულ ქალაქში ბრიტანელ ქალს ჰიჯაბის გარეშე ქუჩაში გამოსვლა უჭირს უკვე, იქ უკვე ხდება კონკრეტული კულტურული ეთნიკური სივრცის სხვის მიერ დასაკუთრება. მე საერთოდ აქ ისე კი არ ვაყენებ, რომ აი ესენ მევასება, ისენი არ მევასება, საერთოდ არ შედიოდი მაგან ხილვაში. აი რაღაც კრიტერიუმები როგორ უნდა განსაზღვროთ? ან რაოდენობა, რამდენია საშიში? ნების, ეგ როგორ არის, მაგის რაღაც ფორმულა ჯადოსნური არ არსებობს, მაგრამ არსებობს გარე მარკერები და მაგას ხსნიდი, როცა ხედავ რომ კონკრეტულმა ეთნიკურმა ჯგუფმა დაიწყო რაღაცა სივრცეების დაკავება, ისე რომ ისინი კი არ ქართველდებიან, ანუ შენ ენას კი არ სწავლობენ, შენ კულტურაში კი არ შემოდიან, არამედ თავისი პაკისტანი მინი მოაწყო აქ, თავისი მინი ირანი მოაწყო აქ და ფაქტიურად შენი მიწაზე ჩდება იმ სახელმწიფოს ფილიალები და ესე თუ გაგრძელდა ფაქტიურად მიიერთებს, ეგ ხდება უკვე პრობლემა. მაგალითად, კითხვაზე, რომ თავის დროზე კახელებმა ბახტრიონი რატო მოაწყეს? იმით იქ კონკრეტული ინციდენტი კი მოხდა, მაგრამ საბოლოო ჯამში კახელებს პრობლემა იყო ის, რომ სხვა ეთნოს იმდენად დასახლდა და გამრავლდა იქ, რომ გასაგები იყო, რომ გავიდოდა კიდე 100 წელი და კახეთში კახელი აღარ იქნებოდა და გაწმინდეს იქაურობა. ძალიან ზურა გასაგები. ბახტრიონი შინარცე შინამდვილეში ეგ იყო. აი, გასაგებია. ვახოს მოუსმინოთ ახლა. აღარი მიგრანტების შემოსვლა საფრთხეშემცველია ქართველებისთვის. ანუ აი წარმოიდგინე, წყალი ხო აუცილებელია, მაგრამ ბევრ წყალში დაგიო მოკვდები რა. ანუ სინამდვილეში მართალია იმ ნაწილში რომ საშიშია, რომ თუ ეს აი სახიფათოა უკონტროლოა და გაუგებარია რა ხდება, ანუ მაგალითად მართლა ვიღაცები შემოვიდნენ და შენ აქ არა, ანუ საზოგადოება კი არ ხდები, ანუ რაღაც გაუგებ უიდენტობო ვიღაცები ხდები, ერთმანეთთან კონტაქტი არ დგება და რასაც ახლა ზურა ამბობდა, რომ ისინი კომპაქტურად თავის პონჩში ცხოვრობენ, ეს შეიძლება იყოს ის რა ქვია აბორიგენი მოსახლეობისთვის ნებისმიერ საზოგადოებაში პრობლემა რა. მაგრამ მეორე საკითხი რა არის, რომ სინამდვილეში ჩვენ ვართ მეჩხერად დასახლებული ქვეყანა.
მეჩხერად დასახლებული ქვეყანაშიც ჩვენ ტერიტორიაზე ფიზიკურად აი ბევრად მეტი ადამიანი ჩვენ რო გავმრავლეთ ახლა აი 15 შვილის გაჩენა რო დავიწყოთ რა ხო წარმოგიდგენია რამდენი მილიონი ადამიანი შეიძლება მეტი ცხოვრობს ახლა წარმოიდგინე რომ ჩვენ რა გვინდა რომ ჩვენ გვინდა რომ ადამიანები მივიღოთ ისეთები რომელიც აი ნეიროქირურგის მაგალითად ჩვენი ღირებულებებით არიან ეს ნეიროქირურგი შეიძლება რაღაც ისეთია მაგრამ ის კურიერიც ინდოელიც შეიძლება ჩვენი ღირებულებებით მივიღოთ გესმის აკეთებს საჭირო ვინ იღებს ამ გადაწყვეტილებას რა არის ნორმა ანუ წყლისდალევის ნორმა რა არის წყლისდალევის ნორმა რა არის ვისაც მაგალითად სტუმრად დაპატიჟებთ ანუ სტუმარი არის ზუსტად ის ნორმალური მდგომარეობა როდესაც ჩვენ გვიხარია როდესაც ვინმე ჩვენთან მოდის ანუ მოდის საცხოვრებლად არ ვიცი და მეორე კი გენდობა წარმოიდგინე საკუთარი ნაშრომი ნაჯაფი რომელიღაც ქვეყანაში ნაშოვნი აიღო და შენს ქვეყანაში წამოიღო ეს ხო ნიშნავს რომ შენ გენდო ანუ ხვდები ხო და წარმოიდგინე ჩვენ უნდა დავხვდეთ ამ ადამიანებს მომავალ ანუ თუნდაც საქართველოსთან წასულ ადამიანებს ვისაც დაბრუნება მოუნდება ისეთი წესებით რომ აქ მოუნდეს ჩამოსვლა და ჩვენი წესებით იცხოვროს და ჩვენი წესებით მაცხოვრებელი რას ნიშნავს რომ ჩვენი წესი ტყიდულობს იმ კერძო საკუთრებას მიწას ჩვენი წესი ტყიდულობს ჩვენი წესების ფარგლებში ურთიერთობ სხვა ადამიანებთან და ჩვენ თუ ეს ჩვენი წესები არ აგვაქვს და არ ვიცით მაშინ ნებისმიერი ემიგრაცია საშიშია, მაგრამ ჩვენ თუ ჩვენ წესებს დავადგენთ და ამ წესების მიხედვით მივიღებთ ადამიანს, აი როგორც ამერიკელები იღებენ თავის დროზე ინტელექტუალებს და ესეგებია მოგვეწოდათ რა. ეს კარგია, ესეგებია. ანუ პრინციპზე შევთანხმდით, რომ რაღაცა სიტუაციებში შეიძლება შეზღუდვა ემიგრაციის და უნდა გავარკვიოთ რა არის ეგ კრიტერიუმები. მაგალითად, დე ფაქტო ეხა საქართველოში ასობით ათასი ადამიანია შემოსული ეგეთი, რომელიც ჩემი ოპონენტის ტერმინი რო გამოვიყენო, ქართველების სინამდვილეში სახლში არ დაპატიჟებთ. ანუ იმდენად განსხვავებული არიან კულტურულად, შინაარსობრივად. ხომ, რაღაცნაირად ხო აკეთებენ ის ხალხი არსებობს. ის ხალხი რო აქ შემოსულია, ის ხალხი, აი მაგალითად, არ გინახიათ ეგეთი განცხადებები, რომ აქირავებენ ეს ოღონდ ამაცი არ. რატო ხდება? ხო, ვიღაცები ხო აქირავებენ. ვიღაცები აქირავებენ, მაგრამ თვითონ ხო არ მოეთხოვა ეს ეგეთი პრობლემა, რასაც მე აღწერ. ვიღაცები კაცო, ვიღაცები. აი ვიღაცამ გერმანელი ქირურგსაც შეიძლება არ მიაქირაოს. ვიღაცების მაგალითი ჩვენ ხო არ ოპერირებთ, ხა ვიღაცების ისეთი გამონაკლისები შეიძლება ვიყოთ, მეტი რა შეიძლება, მაგრამ მე ვამბობ ტრენდს. ტრენდი საქართველოში არის, რომ მართლა არის საკმაოდ დიდი ფენა შემოსული, რომელსაც ქართველები კულტურულად, ეთნიკურად, რელიგიურად და ქუჩაში ქცევის და დაუშვათ ქალთან მოქცევის და ასე შემდეგ და ჰიგიენის და ანუ ვერ უგებენ რა. და ამბობენ რომ რატო არიან ესენი ამ რაოდენობით აქ შემოსული და მაგაზე რო ეკითხებიან შენ სახელმწიფოს ის რაღაცა დებილობებს პასუხობს და არ ამკაცრებს საიმიგრაციო პოლიტიკას ანუ ვიღაცა მიცი არ უნდა ჩათვალოს რომ მე ვამბობ რომ საქართველოს რაღაცა მავთულ ხლართი უნდა შემოვალო დენი გაუშვა და არავის შიგნი არ შემოვა არა ვიღაცები შემოვლენ მაგრამ კრიტერიუმი და ეს ფილტრი ვის უშვებთ და ვის არა უნდა იყოს ბევრად უფრო მაღალი და ეს ბევრად უფრო მაღალი უნდა იყოს იმ ხალხის განწყობებით მასივით რაც არის. უნდა იყოს რაღაც ფორმირებული უნდა იყოს ესე ვთქვათ უნდა გადაიცვლებოდეს საჭიროებიდან გამომდინარე. ნუ აი მარტივად რა თელ რიგი ქვეყნები არის რომელიც ამბობს რომ საცხოვრებლებთან ჩვენთან უბრალოდ იცხოვ მოქალაქეობას არ გაძლევ. მაგისტვის არის აი ეს მაღალი სტანდარტები მაგალითად დუბაიში უბრალოდ რომ იცხოვრო ძალიან დიდი ინვესტიცია უნდა ჩადო და მოქალაქეობას აი ძალიან იშვიათად აძლევენ, ხო? აა მეორე მხრივ არის ქვეყნები, რომელსაც მართლა გაღებული აქვს კარევები და აი იმიგრაციის პრობლემა ამერიკაში ხო ახსენა ოპონენტმა. აა ეხლა მაგალითად ერთ-ერთი მთავარი განხეთქილება ამერიკაში და პოლიტიკაში არის, რომ ეს უკონტროლო მიგრაცია ამერიკაშიც კი, რომელიც მიგრანტების ქვეყანა იმხელა პრობლემა გაჩნდა, რომ მთელი ამერიკული საზოგადოება ორად გაიხლიჩა. ამიტომ ამერიკასაც კი, რომელიც ემიგრანტების ქვეყანა არის, უკონტროლო მიგრაცია პრობლემებს უქმნის და მითუმეტეს საქართველოს. კარგი. მაგას მე მგონი რაღაცა შეჯერება შეიძლება. ნუ უსუხოთ ხა ამ არა, რომ აი ამერიკაში თავი დაპირისპირება არის დემოკრატებსა და ლიბერალებს. კი, მე ეს კაცო იქ სხვა პრობლემაა, ანუ სინამდვილეში წარმოიდგინე, რომ ანუ აი რასაც მე ვიზახდი ამერიკის პრობლემაც ეგ არის, რომ იქ შედიან ადამიანები არალეგალურად, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ფაქტობრივად გადაწყვეტილება, რა. ანუ პოლიტიკური გადაწყვეტილების პრობლემაა. რატო აღშფოთნენ ამერიკელები, რომ ეს უცნაური ადამიანები იქ შედიან, მე იქ არ ვიცი, ანუ ქუჩაში არიან, ან რაღაც ანტისანიტარი აქვს და ამავე დროს. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იქაური სახელმწიფო
ამ სახელმწიფომ დაიწყო ამ ადამიანების სუბსიდირება, ანუ არაკანონიერად შესული ადამიანები უკეთეს მდგომარეობაში ჩააყენეს, ვიდრე თვითონ ამ ქვეყნის მოქალაქეები. იგივე მოხდა ბრიტანეთში. ხო და რასაც ყვება პრობლემას, ეს პრობლემა იმ სახელმწიფოს მხრიდან არის, იმან შექმნა ეს პრობლემა, გესმის? ხო და იმის ამბავი კი არის, რომ ჩვენ იგივე მდგომარეობაში ვართ. ის არიან დიდი ქვეყნები, რომელიც ისეთ ბენეფიტებს თავაზობს, ისეთ სარგებლებს თავაზობენ ემიგრანტებს, რომ მოიზიდეს ეს ემიგრანტები ხელოვნურად. ჩვენი სახელმწიფო ამას არ აკეთებს. ჩვენი სახელმწიფო ამას არ აკეთებს. ეს ტყუილია, რომ ჩვენი სახელმწიფოს ფოჩიანი კანფეტების გამო მოდიან ჩვენთან ეს მიგრანტები რა. ამიტომ სინამდვილეში ჩვენ კიდე გვაქვს შანსი. რა მოსწონს რეალურად ჩვენთან აი მიგრანტებს? რა ვიცი, არა, ძალიან ბევრი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელშიც ცხოვრება უბრალოდ საშიშია და იქიდან კარებს თუ გააღებ, არ ვიცი, აფრიკაში ბევრი ქვეყანა იქნება, შენ თუ კარებს გაუღებ, უცბად გაივსება ეს ქვეყანა. არ ვიცი, 40 მილიონი გავხდებით, ოღონდ არ ვიცით რა ხალხი იქნება რა. ხო და ეს ხო ჩვენი საზოგადოების დაუყვას ნიშნავს, მაგაზე ხო შეუძლებელია არ თქვა რომ რაღაც წესრიგი გჭირდება, როგორ უნდა მივიღოთ სტუმარი? სტუმრის მიღების წესი და ჩამოვაყალიბოთ, რომ აი სტუმარს ასე ვიღებთ. ჩვენ მაგალითად თავის დროზე როცა აი თავი როცა ადრე ფიქრობდით რომ დიდარი ქვეყნებიდან უფრო მარტივად უნდა მიიღო, ჩვენზე დიდარი ქვეყნებიდან უფრო მარტივად უნდა მიიღო. ხო რაღაც იგივე კრიტერიუმებს მე მეგონი მაგაზე თანხდებით მაგეთ. აი გადავიდეთ. მოდი ახლა საათზე მეტია ვლაპარაკობთ და ერთ თემას მე ამოვარჩიო და მეგონი ორივეს და გაინტერესებს. ვახუსაც მეგონი მოიწონება რელიგიის გაკვეთილები სკოლებში სავალდებულო უნდა იყოს. აჰა. ეს მე ვიწყებ თუ მე დავიწყე. ანუ ჩემი წარმოდგენით, ანუ აი თვითონ კითხვა რა, რას ნიშნავს სკოლაში სავალდებულო უნდა იყოს? თუ ეს სკოლა თვითონ სავალდებულოა, მაგის დედაცვატი არც რელიგიის გაკვეთილებები ნა იქ სავალდებულო, არც მათემატიკის გაკვეთილებები და არაფრის გაკვეთილებები ამინა სავალდებულო. ანუ პრობლემა ეგ არის, რომ სკოლაში რაღაც შეიძლება სავალდებულო იყოს. მეორე საკითხია, თუ ეს სკოლა ჩემ კერძო სკოლაა, მშობელმა იქ მიიყვანა თავისი ნები ჩვილი. ანუ იმის მიხედვით მიიყვანა, რას ასწავლიან აქ. რომელიღაც სკოლაში რომელიც მიიყვანა, იმიტომ მიიყვანა, რომ რელიგიის გაკვეთილებს ასწავლიან. და ვიღაცამ იმიტომ არ მიიყვანა და სხვა სკოლაში წაიყვანა, რომ იქ რელიგიის გაკვეთილებს არ ასწავლიან. და ჩემი აზრით ისეთი მდგომარეობა უნდა იყოს, რომ სადაც ადამიანს, ვისაც ეს ღირებულებათ მიაჩნია, შეეძლოს საკუთარი შვილის ისეთ სკოლაში წაყვანა, სადაც რელიგიის გაკვეთილებს ასწავლიან კი არა, რა მესით იწყება, ან რაღაც იმით ეკლესიაში დილის ლოცვით იწყება სწავლა, ესეთი სკოლები უნდა არსებობდნენ. ჩემი ასე თქვა იდეალური სამყარო ესეთია და ისეთი სკოლებიც უნდა არსებობდნენ, სადაც მარტო ცეკვა თამაშს ასწავლიან რა და მშობელი უნდა იღებდეს ამ გადაწყვეტილებას. ჩემი მთავარი პრობლემა არის ის, რომ ისეთი სკოლები, აი სკოლა რო გვაქვს, რომელშიც არსებობს სავალდებულო გეოგრაფია, რაღაც რა ვიცი, გიჟობა, საზოგადოებრივი განათლება და რაღაც გიჟობები, აი ეს სკოლაა პრობლემა და არა ის რელიგიას ვასწავლით თუ არ ვასწავლით. ანუ ნებისმიერი რამის იძულებით სწავლებაა პრობლემა, მათ შორის რელიგიის. კარგი, ზურა, რას ფიქრობ შენ რელიგიის სწავლებაზე? ნუ რახან ზოგადში გადაიყვანა, მეც ზოგადში გადავიწყო, იმიტომ რომ ჩემთვის საჯარო სკოლების ინსტიტუტი კარგი მოვლენა. კარგია? კი, კარგი მოვლენა. პირველ რიგში იწყება ჩემი პირადი გამოცდილება. ეს როგორ დაასაქციეს? ო, მე როგორ დაასაქციეს, მაგაც გადაიხურება. საჯაროს, აი პირად გამოცდილები გეთქვი რა, მე მერვე კლასამდე დავდიოდი საჯარო სკოლაში. მერე გადავედი 2 წელი ESM-ს, ხოდა რაღაცა სკოლა ცალკე. იმას, სადაც ანუ მაშინ რაღაცა კერძო სკოლა ისეთ თითულებოდა რა და ჩემ პირად გამოცდილები გეთქვი რომ ბევრად უკეთესი სწავლა იყო საჯარო სკოლაში ვიდრე ESM-ში. ანუ ეგ ჩემი პირად გამოცდილება მოუყვები, რომელზეც შეიძლება გითხრა, შეგიძლია ვითხრა რომ ეგ შეიძლება არ გაგიბართლა და ასე შემდეგ. მეორე, როგორც წესი, კერძო სკოლების უმეტესობაში სწავლის დონე კი არა დრამატულად დიდი. იმ 10000-ს მშობლები იხდიან იმ გარემოში, რომელშიც ბავშვი იზრდება. ანუ მის გვერდით თუ სწავლობს ასეთივე მილიონერის შვილი, თუ სწავლობს ვიღაცა ასე ვთქვათ ელიტის წარმომადგენელი და ეგეთი სკოლის ესენი ექნება, ძირთად მაგაში იყო. კარგი მეგობრები იყოლება. მაგას ამბობ. ელიტარული მეგობრები. ეგეთ, მე მაგრამ იმის მიუხედავად კი მე იმას არ გამოურიცხავ, რომ არის კერძო სკოლები, რომელსაც უფრო მაღალი სწავლების დონე აქვს, იმიტომ რომ მეც იხდია და უკეთეს სპეციალისტებს ქირაობენ მასწავლებლად. ეგ რა თქმა უნდა ეგ ფაქტორიც არის. მაგრამ არის ბანალური კიდე მეორე ფაქტორი, რომ ქვეყანაში მოსახლეობის უმეტესობას კერძო სკოლების ფული არ აქვს. მაგაზე ხა გასაგებია იტყვიან, რომ თუ გავაუქმეთ ყველა საჯარო სკოლა, მე იაფიანი სკოლების გაჩდება, გასაგებია. მაგრამ
მან შემოდის უკვე შემდეგი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც შემთხვევაში არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი. სახელმწიფო თვითონ საზღვრავს როგორი თაობა უნდა გაზარდოს. და ეგ არის ისეთივე სტრატეგიული ამოცანა, როგორც არის თავდაცვა. ანუ ჯარის დონის და შეიძლება უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაგალითად გერმანელების გამოცდილება არის, რომ ბისმარკის სიტყვებია თუ არ მეშლება, რომ ომი რომ მოიგეს, თქვა რომ ესო სინამდვილეში პრუსიელმა მასწავლებელმა მოიგო ეს ომი, იმიტომ რომ იმად გაზარდეს თაობა, რომელიც შეგეძიები რა. ბისმარკთან ერთად ომი მოიგო. ანუ სახელმწიფო სკოლებმა გააჩეგეს. ერთ შეგეძიები ზურე. ერთი თუ შეიძლება უშვებს, რომ აი სახელმწიფო წარმოგენს ამ შემთხვევაში მინისტრს ალბათ. რა რომ რაღაც მომენტში შეეშალოს და არასტორიზიცია იყოს. შეიძლება აი ხალხ შეშლილიყო. კი ბატონო, მე ხა შეშლილია. შემო 30 წელი შეშლილი გვაქვს ეგრეთ თუ შევხედოთ. კი, 30 წელი შეშლილი გვაქვს, იმიტომ რომ სახელმწიფო რო ამბობს რაღაცა NGO-ზე, რომ ესო ბავშვებს გვიპიდარასტებს და სახელმწიფო გადატრიალებას აფინანსებსო და მეორე მაგ NGO-ს სკოლებში უშვებს. ანუ გიჟებია. ხო, აი ეს რამდენი თაობა შეიძლება გავანია. აი, ვახოსაც ადოთ. ხო და მაგაზე ერთ მას უნდა დავასრულებ. კი, სახელმწიფო შეიძლება ბოროტად გამოიყენოს ეგ ინსტრუმენტი. არ ეგარნიშნავს, რომ ინსტრუმენტი საჭირო არ არის შენი მომავალი თაობის ფორმირების და ზოგადად, აი მაგალითად, ახლა რომ ამბობ რაღაცა ბიჟური საგნები არის. მაგალითად, ისტორია არის წარსულში მიმართული ამჟამინდელი პოლიტიკა, ანუ ეხლა ყველათან ისტორიას ასწავლის ისე, როგორც პოლიტიკას ხედავს სახელმწიფო, ყველა ეგრე იქცევა. როგორ ჭირდება ანუ. ხო, ანუ რანაირი მომავალი თაობაც ჭირდება, ისე ზრდი და შენ სახელმწიფოს თუ გაქვს რაღაცა სტრატეგიული ამოცანა, მაგალითად, ჩვენ ეხა გვაქვს სტრატეგიული ამოცანა ინტეგრაცია დასავლეთში და რუსეთთან ომი. ხო, ამიტომ რუსოფობიურ ისტორიას ვასწავლით. ჩვენ რო პირიქით კონდეს ამოცანა, რუსოფილიურ ასწავლიდნენ რაღაცა პერიოდი, როცა რუსეთი აქ იყო შემოსული, არა და ისტორია არის ბევრად უფრო რთული. ანუ კომუნისტები აქ დეპროსტაციას და ხალხის დახვრეტას პირობით, რა. აი, თავი ამბობდი არის, რომ ჩვენ აი მე მომ დებატების დასასრულს შეჯამებასაც რო გავაკეთო ამ კითხვაზე დაფუძნებით არის ის, რომ სულეთ განსხვავებული წარმოდგენა გვაქვს ადამიანზე და სახელმწიფოზე რა. და ამაში არის ფუნდამენტური სხვაობა, რომელიც ყველაფერდანში გამომდინარეობს რა. და აი მაგალითად, რასაც ეხლა ამბობდა, რომ როგორ უყურებს თქვა სახელმწიფომ როგორ უნდა გაზარდოს და რაღაც, აი თათან ხო რელიგიის გაკვეთილზე ვლაპარაკობთ რა. რელიგიისთვის ხო სახელმწიფო ეგეთი რამე არ არსებობს. აი როგორ შეიძლება, რომ აი კაკრას რელიგია ჩაანაცვლა სახელმწიფომ ამ ადამიანების ცნობიერებაში რა. ანუ რელიგიის და ღმერთის როლი დაკავებული აქვს სახელმწიფოს იდეას და ამაში არის პრობლემა. ეს არის მთავარი პრობლემა. ის კი არა, რომ მე რას შვება, არამედ რომ ღმერთის ფუნქციები ვიღაცას მივაწერეთ და ის წვეთ ყველაფერს. რა უნდა ასწავლოს, ჯარისკაცი უნდა გაზარდოს მასწავლებელმა თუ რაღაცა ესეთი თუ ისეთი და ეს ვაფშე არ არის სახელმწიფო საქმე. ამიტომ არც სახელმწიფო საქმეა სკოლებში რელიგია უნდა ისწავლებოდეს თუ არა, სხვა რამე უნდა ისწავლებოდეს. საერთოდ სახელმწიფო აქედან უნდა გავიყვანოთ. თუ რამე ქრისტიანობასთან დაგვა ახლოვებს ჩვენ, არის სახელმწიფოს ქრისტიანობის ფუნქციებში შეჭრის, აი როგორც საცეცების დაჭრა, ეს მოკვეთა, რომ რა შეიძლება ყველამ თავისი როლი და ფუნქცია შეასრულოს და სხვის დომენში, სხვის იმაში, რა ქვია, ლეგიტიმაციაში არ შეიჭრას, როგორც დღეს სახელმწიფო ეკლესიის ლეგიტიმაციაში შეჭრი. ვახო რომ არ ვიცი ხა დადის თუ არა, მაგას თავს ვერ დავდეს, მაგრამ როგორც მინიმუმ ეთყობა არ უსმენს ხოლმე საკვირაო წირვას, იმიტომ რომ იქ როცა მიდის ერთ-ერთი თავარი, რაც ხშირად მეორდება, არის რომ თელი ეკლესიად გაზდა ლოცულობს, რომ ღმერთო დაიბარეფარე ღვთისმოშიში, მთავრობა და მხედრობა მისი. და მაგაშია პრობლემა ზუსტად. მთავრობა, ნუ ქრისტიანობის გადაკეთება თუ გინდა და რებრენდინგი, მაშინ შეგვიძლია სექტა დაარსო. ნუ დაარსო რა, დაარსებული გაქვთ ისედაც და გასაბერ ეკლესიაში ეგრე ასწავლეთ, მაგრამ ქრისტიანობაზე რატეში შეხვარგე კადრება ტყუილი. ხო, არა, მე მოვიყვანე როგორც მეტაფორა. აი ხო, მაგრამ მეტაფორა რატო ის? ნუ მეტაფორა სექტა დაარსება. მან შეგიძლიათ ეგრე ასწავლოთ, მაგრამ ქრისტიანობაზე თუ საუბრობთ, აი თუ მოვიდეთ ქრისტიანობაზე საუბარში, ეკლესიაში მოვინათლებთ რო თემა. აი მონათული არა ხარ. რა არა, აგვიკვეცებთ რაღაცას. ვერ აგიკვეცებთ, მონათული არ ხარ, მაგრამ მან მონათული ქრისტიანობა ისეთი როგორც არის და არა ისეთი როგორც ვიღაცას შეიძლება ილუზიებში ქონდეს. ამ ჩვენ მიწიერ ხელისუფლებაზეც ნერვიულობს და გარკვეულ ვალდებულებებს აკისრებს. კი, კეისარს, კეისრისას აძლევს ყოველთვის, რაც არ უნდა ცუდი ხელისუფლება იყოს, მაგრამ ეკლესიის ამოცანა არის,
რო როგორც მოიხსენე ღვთისმოშიში მთავრობა და მხედრობა ყავდეს ჩვენ, ანუ ქრისტიანული მთავრობა და მხედრობა ყავდეს და მაქიდან გამომდინარე ქრისტიანობისთვის კარგია რო ბავშვებმა იწოდე რა ფუნქცია ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფო ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ. მე მგონი კარგი გამოვიდა, მაყურებელი გადაწყვეტავს. კი, მეგობრებო, თუ მოგეწონათ დღევანდელი დებატები, ესე იგი ლაიქები დაგვიწერეთ, კომენტარებში, სულ ძამაბერ მხარდაჭერის, კომენტარებში დაგვიწერეთ, რომელი ხარის პოზიცია უფრო მოგეწონათ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ და დაგემშვიდობებით. კარგად იყავით. კი, კარგად იყავით.